დილა მშვიდობის ყველას. სასიამოვნო და მნიშვნელოვანი გამარჯვებებით იწყება სამშაბათის 13 ივნისის დილა. ამაზე ოდნავ მოგვიანებით, თუმცა რახან დილა საქმიანია, რომელსაც ყველას გისურვებთ საკმაოდ სერიოზულ შემოსავლებთან ერთად, მინდა გაგიზიაროთ ინფორმაცია ქართული კომპანიების წარმატებების შესახებ გასულ კვირაში. განსაკუთრებულად საამაყო კომპანიები, რომლებიც საერთაშორისო ბაზრებზე ვაჭრობენ და მე მგონია, რომ პირადად ეს კომპანიები გამორჩეული ელჩები არიან საქართველოსი და ცხადია მისი ეკონომიკის. მაშ ასე ქართული კომპანიების აქციების ფასი გასულ კვირას გაიზარდა გალტენდაგარტის დასტურით და ცხადია მათი ინფორმაციით. BJO ჯგუფის აქციები დაიხურა 37.12 მეასედ ბრიტანულ ფუნტ სტერლინგში, რაც 47% მეტია გასულ კვირასთან შედარებით და თითქმის 1.5%-ით მატება არის გასულ თვესთან შედარებით. ვაჭრობის მოცულობამ 450 აქციაზე მეტი შეადგინა, დიაპაზონი იყო კვლავ 35.9 და 27.2. ბოლო 4 კვირის განმავლობაში საშუალო დღიური ვაჭრობის მოცულობამ 78,000 აქცია შეადგინა, FTSE 250 ინდექსი, რომელშიც BJO ჯგუფი კარგახანია შედის, წინა კვირასთან დაიკლო 1.27%-ით, ხოლო წინა თვესთან შედარებით 35%-ით. აქ ნავაჭრი აქციების მოცულობამ კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაციის 1.17% შეადგინა. განსაკუთრებით აღსანიშნავი არის TBC ბანკის ჯგუფის აქციების თემა. ის აქციების გასულ კვირაში დაიხურა 18.18 ბრიტანულ ფუნტ სტერლინგში. აქ მატება წინა კვირასთან შედარებით, ჩემო ბატონო, არის 3.59 და 10.18 წინა თვესთან შედარებით. ძალიან მნიშვნელოვანი მატება. ვაჭრობის მოცულობამ 354,000 გადააჭარბა. ასე რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი თემა არის. აქ საუბარია, რომ ბოლო 4 კვირის განმავლობაში საშუალო დღიური ვაჭრობის მოცულობამ 200,000 აქცია შეადგინა. წარმატებები მართლაც ძალიან მაგარი მაჩვენებლები აქვს TBC ბანკს. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის აქციები დაიხურა 3.5 ბრიტანულ ფუნტ სტერლინგში, უცვლელია წინა კვირასთან შედარებით. და ვაჭრობის მოცულობამ 304,000 აქციაზე მეტი შეადგინა. დიაპაზონი აქაც 3.9 და 3.78 შორის იყო ბოლო 4 კვირის განმავლობაში. საშუალო დღიური ვაჭრობის მოცულობამ 622,000 აქცია შეადგინა. მოცემულ კვირაში ნავაჭრი აქციების მოცულობამ კომპანიის კაპიტალიზაციის 23% შეადგინა. სულ მალე ჩვენ TBC ბანკის, BJO ჯგუფის, განსაკუთრებით ალბათ TBC-ზე გვექნება საუბარი, რომელსაც ძალიან კარგი ნამატი აქვს. ასევე კვირის მაკროეკონომიკურ პარამეტრების ანალიზს უახლესი ბიულეტენით სულ მალე ევა ბოჭორიშვილთან ერთად შემოგთავაზებ. ეს ცხადია იქნება ცოტა მოგვიანებით. მანამდე მოდი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემით დავინტერესდეთ. სასოფლო-სამეურნეო მიწები უცხოელებზე არ უნდა გაიყიდოს. მთავრობის ეს პოზიცია ოფიციალურიც და არაოფიციალურიც, რაც ჩვენს ხელთ არსებობს ინფორმაცია, უყევია და უცვლელიც. საქართველოს პრემიერ-მინისტრი, სოფლის მეურნეობის მინისტრი და მთელი მთავრობა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეთაზზეა. კონკრეტული მაგალითის საფუძველზე რა კონკრეტული პრობლემები შეიძლება შეექმნას ამ ბიზნესისთვის და რატომ ვერ შეძლებს ბიზნესი მწყობრად გადაეწყოს ახალ რეგულაციებზე და რას ცვლის საკუთრებითი ფორმები და რატომ არ შეიძლება გრძელვადიანი იჯარით უცხოელის დაინტერესებას. სხვა შორის ამ თემაზე პარასკევის ანალიტიკაში ძალიან საინტერესოდ საუბრობდა ბიზნესმენი კოტე ვეკუა, რომელმაც სლად და ჩემი აზრით განსაკუთრებულად არგუმენტირებულად ისაუბრა. მიწის ყიდვა-გაყიდვის ახალი რეგულაციების მოლოდინში ბიზნესი მთავრობას კანონპროექტის ვერსიაში ხარვეზებზე მიანიშნებს და რეკომენდაციით მიმართავს. იაპონიაში კივის ექსპორტიორი კომპანიის ენერგეტიკას დამფუძნებელი კოტე ვეკუა კი გერმანელი თანადამფუძნებლების როლზე ამახვილებს ყურადღებას. მახსოვს კონკრეტულ მაგალითებს ითხოვდით მიწის თემაზე და ასევე ბიზნესმენ რესპონდენტებს. კოტე ვეკუას მოусმინოთ.
მე ჯერ ზუსტად არ ვიცი რა სახეს მიიღებს ეს განცხადება, იმიტომ რომ თუ საუბარია კერძო უცხოელ პირების მიერ აკრძალვაზე, თუ საუბარია საერთოდ დაუშვათ არც კერძო უცხოელ შეიძლება მიწის ყიდვა, თუ არც არსებულ კომპანიებში შეიძლება ინვესტიცია. მაგალითად ჩვენ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ მოვიზიდოთ ვიღაც უცხოელი ინვესტორი ჩვენს კომპანიაში და მას დაუშვათ ჰქონდეს სურვილი თანხის ჩადების, ხო? შეიძლება მასაც არ მისცენ უფლება რომ ჩადოს ინვესტიცია. სათაურშივე წამგებიანი გადაწყვეტილება უწოდა კოტევეკუამ მთავრობის ინიციატივას. რატო ფიქრობს ასე? პრინციპში საფუძველიც აქვს, მაშინ როცა ბიზნესი იწყებდნენ საკმარისი თანხები, რაც მაგრამ თქვა არც ენერგეტიკა ჰქონდა, მაგრამ იყო ნდობა პარტნიორების. თხილი, კივი და მოცვი კი ის ახალი პროდუქტებია, რომლებიც ევროპის ბაზარზე გადის და მათ უმრავლესობაში საკმაო ინვესტიციებია ჩადებული. თხილშიც მინდა გითხრათ, რომ ნაწილობრივ არის უცხოური ინვესტიციები. ეს არის აი ცხელი თავების მიერ მიღებული გადაწყვეტილებების გამო მე სიმწარე და სინანული. აი ეს არის ჩვენი ისტორია ბოლოს დარბაზზე. და თქვენ თვლით რომ ეს ცვლილებაც ასეთი იქნება საბოლოო ჯამში? ხანდახან მთავრობაში იყვნენ ეს ცხელი თავები, ხანდახან ქუჩაში იყვნენ და იმ ქუჩის ცხელი თავები შიშით ხდებოდა რაღაცის გაკეთება ან არ გაკეთება და მე ამის შედეგს იმის ხალხი ძალიან ტრაგიკულია, იმიტომ რომ აი მაგალითად მე ვიცი კახეთში არის 10,000-ობით ჰექტარი მიწა. დედოფლის წყაროს რაიონში განსაკუთრებით, სიღნაღის რაიონში, ნაწილობრივ საგარეჯოს რაიონში, იორის პირე, ალაზნის პირე, რომლებსაც შეუძლია მარტო დედოფლის წყაროს რაიონს და სიღნაღის რაიონს რაც მიწებია და საგარეჯო, აი მარტო იქ შეიძლება 1-2-3 მილიარდი დოლარის ექსპორტი გადიოდეს წელიწადში. ამჟამად დღევანდელი მდგომარეობით ეს არ მოხდება. უმეტესობა ეკუთვნის საქართველოს მოქალაქეებს. ნაწილი არის იქ ვიღაც ინდოელიც არის, ვიღაცა ისიც არის ესეც, მაგრამ ნუ დამნიშნულობა ამ მიწების უმრავლესობას დღეს არ მოაქვს შედეგი. უშინ კოტევეკუა ვახოსანაიას გადაცემას სტუმრობდა. გვიან ვნახე ბევრი ჩემი ახლობელი მეგობარი პარტიორი მონაწილეობდა ვახოს ეთერში. შეუდარებელი იყო მართლაც რომ მათი ნარატივი ახსნებიც. დასამახსოვრებელი იყო და სახასიათო ნამდვილად გიორგი პაპავას და ზურაბ ჯაფარიძის ტრადიციულად სახასიათო ახსნები სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით. გული დამწყდა იდეაში ისევ კოტევეკუას თემას უბრუნდები. მაშინ როცა ქართული ღვინო და მეღვინეები მიაწვდნენ ტრადიციულ რუსულ ბაზარს ბორჯომიანად, ენერგეტა იაპონიაში საკეთებს ექსპორტს. თუმცა გუშინ როგორც პირდაპირ ეთერში ვახოსანაიასთან დაფუძნებელმა გულისტკივილით აღნიშნავს, არავის საქართველოს მთავრობიდან ბოლო 4 წლის განმავლობაში არც კი მოუკითხავთ ენერგეტა და მისი შედეგებითაც არ დაინტერესებულა, რომ გაეზიარებინათ სხვებისთვის, ან თუნდაც ქვეყნისთვის ეს წარმატება. სხვათა შორის ამაზე საუბრისას კოტევეკუას პირდაპირ ანუ გამოდის რომ კაცმა თქვას დისკუსიის ჟამს მისი ოპონენტების რეჟიმში ოთარ დანელია იყო დღევანდელი პარლამენტარი და კომიტეტის თავმჯდომარე, რომელიც წლების განმავლობაში სოფლის მეურნეობის მინისტრი იყო და ალბათ მისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იქნებოდა ასეთი კომენტარის მოსმენა კოტევეკუას მხრიდან. მოკლედ საკითხი პრობლემატურია და იცით რა, სულაც არ არის რადიკალური მემარჯვენის პოზიციიდან ნაკარნახევი. კოტევეკუას მიწის გასხვისების პრინციპზე შერჩევითი აკრძალვების მისაღებად მიაჩნია. უცხოელს გააჩნია. მე მაგალითად არ ვარ იმათ რიგებში, ვინც უკიდეგანოდ ლიბერალური მიდგომა აქვს და ნებისმიერ შეუძლია იყიდოს. მე პირადად არანაირად არ ვარ მომხრე იმისა, რომ ჩვენზე უფრო ხატაკი დაქცეული ქვეყნის მოქალაქე მიიყიდოს მიწა საქართველოში. არანაირად არ ვარ მომხრე. იმიტომ რომ იმას არც იმდენ ფინანსი აქვს, არც ტექნოლოგია, არც ცოდნა აქვს. მე ვარ შერჩევითი მიყიდვის მომხრე პირადად. უნდა მივყიდოთ შერჩევით იმ რაიონებში, სადაც ადგილობრივ მოსახლებასთან კონფლიქტები არ იქნება, უნდა მივყიდოთ ისეთ კომპანიებს და როგორც წესი, გინდა არ გინდა ესეთი კომპანიების უმრავლესობა ევროპიდან არის, ან ამერიკიდან, ან იაპონიიდან, რომლებიც მართლა ჩამოიტანენ ინვესტიციებს, ასევე ცოდნას, ტექნოლოგიას და ძალიან სწრაფად ამუშავენ აი იმის მომხრე ვარ მე პირადად. ეს თლიანი უკიდეგანო გაყიდვის მომხრე აზრი არ აქვს. ჩვენ თქო უნდა კონტექსტში. მაგრამ არ
აი რა მაინტერესებს ცით მთელი ოპონენტების და ყველას გათვალისწინებით, გარდა იმისა, რომ ბიზნესმენის აზრით შემოგთავაზეთ, რას ამბობს ისეც მიუღებელი რომ იყოს, დაუბალანსებელი რომ იყოს მყიდველი, იყოს ინვესტორი, იყოს ფულის შემომტანი, იყოს ტექნოლოგიების და ცოდნის შემომტანიო, ოღონდ იყოს ვალდებულებით მარტივად რომ ავიღოთ და ვთარგმნოთ. ჩვენ გვჭირდება ექსპერტების მიღმა კონკრეტული ბიზნესმენების აზრი. არ მოგაკლებთ ბიზნესმენია საქართველოს ტევ პირველზე საკმაოდ ბევრს ეკონტაქტება საიმისოდ, რომ მათი ძალიან საინტერესო მოსაზრებები იქნას გაგონილი და მოსმენელი მათ მიერ და თქვენს მიერ, ქალბატონებო და ბატონებო, ვისაც ხელეწიფება აღნიშნული გადაწყვეტილების და რაც თავარია, სწორი და გამართული გადაწყვეტილების მიღება ქვეყნისთვის და მისი ეკონომიკური პოლიტიკისთვის. ამასობაში კი საქართველოს მთავრობის ორგანიზებით ვაშინგტონში შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 25 წლისთავი აღინიშნა სესიაზე, რომელსაც საინვესტიციო ურთიერთობები იხილებოდა ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილეს ირაკლი მათკავას, ეს ის პანელი იყო, სადაც ბატონი ირაკლი მონაწილეობდა. მთავრობის მხრიდან მსხვილი კომპანიების მიმართ არასათანადო მოპყრობის ფაქტებზე შეკითხვები დაუსვეს. USAID-ის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ერთ-ერთმა მოყოფილმა მოადგილემ ევროპისა და ევრაზიის საკითხებში თომას მელიამ კონკრეტული საქმეები და кейსები გაიხსენა, მათ შორის ფილიპ მორისი, რუსთავი ორი და ჯორჯიან მანგანეზი. ვაშინგტონში ამ შეხვედრაზე ჯორჯიან მანგანეზის თემაზე და საკითხზე მიღებულ გადაწყვეტილებას გაუმჭირვალე და გაუგებარი უწოდეს. თომას მელიამ განაცხადა, რომ ამერიკული კომპანია საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დამსაქმებელი და უმსხვილესი ექსპორტიორია. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვა, როგორც ვიცი, საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. თქვენ განაცხადეთ, რომ გაქვთ ღია ეკონომიკა და ეყნობით ლიბერალურ მიდგომებს, მაგრამ არის კონკრეტული მაგალითები და კითხვები. ჯორჯიან მანგანეზი ამერიკული კომპანია, რომელიც არის უმსხვილესი დამსაქმებელი და ექსპორტიორი. საკითხი, რომელიც რამდენიმე კვირის წინ მოხდა, გაუმჭირვალე და გაუგებარი ჩანს. ეს ფაქტიურად ექსპოპრიაცია იყო. ამ შემთხვევაში ვციტირებდი მთლიანად თომას მელიას. თავის მხრივ ირაკლი მათკავამ განაცხადა, რომ საქართველოს არაერთი რეფორმა გაატარა და ქვეყანას ესმის თუ რამდენად მნიშვნელოვანია ამ პროცესის გაგრძელება. შეგახსენებ ჯორჯიან მანგანეში სპეციალური მმართველი გარემოს დაცვის სამინისტრომ 11 მაისს წარადგინა, დანიშნა უკვე კონკრეტულად ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება სასამართლომ მიიღო. მე მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ მაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ ეს საერთაშორისო გამოხმაურებების მხოლოდ დასაწყისია და ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს სახელმწიფომ და აპარატმა, რომელსაც ხელეწიფება აღნიშნული გადაწყვეტილების მიღება, რაზეც ბოლო 3 კვირაა ამ კონკრეტულ საქმეზე ვსაუბრობთ ამ სტუდიიდან, თორემ ჯორჯიან მანგანეზის თემაზე და იმ უკიდეგანო ჯარიმებზე, რომელიც სრულად არარელევანტურია მათ აქტივებთან შედარებით, მეგონი თითქმის 6 თვეა ვსაუბრობთ. ასევე ეს თემაც რომ ამოვწუროთ, საკონსტიტუციო სასამართლოში დღეს მეორე განხილვა იქნება, კოლეგიამ უნდა იმსჯელოს ჯორჯიან მანგანეზის არჩევნზე საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ. თომა დღეს გაიმართება, როგორც გითხარით. საუბარია, რომ კომპანიის თვიური საფასური 907.955 ლარით გაეზარდათ, მოსარჩელეს მტკიცებით დავისაგანი წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებული სამეწარმეო საქმიანობის თავისუფლებისა და საკუთრების უფლებებთან. ამაზე ცხადია საქმის კურსი და ჩვენი სხვა გადაცემები აქტიურად იმსჯელებენ დღის განმავლობაში, მით უმეტეს რადიო მხარდაჭერა გვაქვს, რადიო თბილისისა და რადიო ჰერეთის საშუალებით, FM 93 და 5 FM 102 და 8. და მოდი ახლა პრინციპში ჩვენ შეგვიძლია უკვე გადავინაცვლოთ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში დილის მთავარ თემაზე. უთენია მყავს ჩემპიონები, ერთ-ერთი მათგანი ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ სულ ალბათ რამდენიმე წუთია გახდა ჩემპიონი, მაგრამ მანამდე გუშინ კარგი ზაზათი დავიწყოთ. ზაზა ფაჩულია NBA-ის ჩემპიონი გახდა. ალბათ ყველა ელოდა ამ გადაწყვეტილებას, რომ ზაზა ბეჭდით
შეიმოსებოდა. დიახ, გამთენიისას დაახლოებით 5 საათზე შეხვედრა შედგა. საუბარია Golden State Warriors-ის და Cleveland Cavaliers-ის შეხვედრა, რომელთა დაპირისპირების შედეგადაც Golden State-მა მთავარი ტიტული NBA-ის ჩემპიონობა მოიპოვა და შესაბამისად ზაზა ფაჩულიასაც ერგო ჩემპიონის სტატუსი. ზაზამ ცხადი რამდენად არის არ ვიცი, მაგრამ გადამწყვეტ მატჩში ძირითად ხუთეულში ითამაშა და იგი პირველი კალათბურთელია, რომელიც მსოფლიო საუკეთესო ლიგის საჩემპიონო ბეჭედის მფლობელი გახდა. ქართველი კალათბურთელია ცხადია, მადლობა ანა ოპიაშვილს, რომელიც გახდა და მე ორმაგად ამაყივარ, რომ ჩვენი და კომპანია Golf-ის აზრი სრულად დაემთხვა საიმისოთ, რომ Forbes-ის ყდაზე ფაქტიურად პირველი გარდა იმისა, რომ ზაზა არის უმდიდრესი ქართველი სპორტსმენი, იმავდროულად იგი პირველი ქართველი კალათბურთელია, რომელიც მსოფლიოს ჩემპიონი გახდა. კალათბურთში საუბარია ცხადია NBA-ის რანგში. წარმატებები კაპიტანს, წარმატებები საუკეთესო და გამორჩეულ ქართველ სპორტსმენს, თუმცა გამორიცხულია, ალბათ ამითაც უნდა დამეწყო და დარწმუნებული ვარ. ზაზა მხოლოდ კმაყოფილი დარჩებოდა ამ ამბით. გუშინდელი კიდევ ერთი გამარჯვება ქართველი მოფარიკავეებისა. საოცარმა ადამიანმა, თეოდორა კახიანმა გუშინ ევროპის ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. აქ უკვე საუბარი არის, რომ ამ დრომდე ფარიკაობაში ასევე ჩვენ არასდროს არ ყოლია ევროპის ჩემპიონი. ქართველმა მოფარიკავემ ნახევარფინალური შეხვედრა მოუგო უნგრელ ლიზა ფუსტალს, ხოლო ფინალურ დაპირისპირებაში კი არც მეტი არც ნაკლები იტალიელი როსელა გრეგორიო დაამარცხა. მე მინდა განსაკუთრებული წარმატებები უსურვო თეოდორა კახიანს, რომელმაც არ ვიცი, ალბათ თავის დროზე მომიწია ერთხელ თქმა, რომ მამუკა აფციაურის მერე მე ვერ წარმომედგინა თუ ვინმე შეძლებდა ცხადია მოფარიკავეებს გულისხმობ ჩვენი გულის გახარებას, თუმცა აგერ ბატონო პირველი პრეცედენტი, რომ ქართველი მოფარიკავეები ევროპის ჩემპიონები არიან. ასე რომ გულოცავ განსაკუთრებულად თეოდორო კახიანს, გულოცავ საქართველოს, ვუსურვებ საკუთარ თავს, ყველა ჩემს კოლეგას, რომ ყველა საქმიანი დილა არც მეტი ნაკლები ამით დაგვეწოს. ჩვენ გქონდა ჩვენი, ასე ვთქვათ, დაგეგმილობა ამ თემასთან დაკავშირებით. მე სრულად გადავაჭარბე ანა ყველა დროს და მე მგონი მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი გუშინდელი ერთ-ერთი მთავარი თემა წამოვწიოთ. ძალიან საინტერესო არის შენი პროლოგის ის ნაწილი, რომელთაც ფაქტიურად რეიტინგი გაკეთებული, ვინ არის ყველაზე აქტიური სოციალური ქსელის მომხმარებელი მსოფლიოს პოლიტიკურ ლიდერებს შორის. ჩვენ გვახსოვს ალბათ საქართველოს რეალობაშიც ძალიან ბევრი იყო ხოლმე იმაზე საუბარი და პოლიტიკური დავებით, ვინ რამდენს ხარჯავდა იმისათვის, რომ იგივე Facebook-ში დაერეკლამებინა საკუთარი განცხადებები ან საკუთარი გვერდები იმისათვის, რომ მეტი მომხმარებელი ყოლოდა. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში ინტერნეტზე ცდომა რეალურად პრობლემატურ სფეროს წარმოადგენს და არც ისე ლიდერი ვართ ამ ნაწილში, მაინც უნდა აღვნიშნოთ, რომ სოციალური ქსელი და მედია ნამდვილად არის ის შესაძლებლობა, რომელიც ფართო ასპარეზს იძლევა და რომელთან დაკავშირებითაც საბედნიერო ჯერჯერობით და იმედი მაქვს არ გვექნება ეს რეალობა, რომ რაიმე შეზღუდვები არსებობდეს. მამის კარგი მაგალითი იყო, მაგალითად სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ გამართული აქცია რუსთაველის გამზირზე, როდესაც შეკრებილი ახალგაზრდების რაოდენობა შთამბეჭდავი იყო, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ სულ რამდენიმე საათში სწორედ Facebook-ით მოხდა ამ ადამიანების მობილიზება და ისინი ერთი იდეის გარშემო გაერთიათ. აი, რა ხდება მსოფლიოს მასშტაბით, ამასთან დაკავშირებით ჩვენს ბევრჯერ გვისაუბრია და დონალდ ტრამპის ტვიტებთან დაკავშირებით მსოფლიო მედიის არაერთ წარმომადგენელს უსაუბრია, მოლაპარაკებებიც დაწყებულა, გამართულა და შედეგებიც შეცვლილა მისი განცხადებებიდან გამომდინარე და საფონდო ბირჟაზე ძალიან ბევრი კომპანიის აქციები ჩამოშრილა და გაზრდილა. მის არჩევნებში მოპოვებულ წარმატების მიზეზებს შორის ერთ-ერთ მთავარ მიმართულებად სოციალურ მედიას და ამ კამპანიასაც ასახელებენ და იმ წვლილზე, რომელიც ხუთი ჟურის მისმეს იძემ სწორედ ამ კამპანიის სწორად დაგეგმვაში შეიტანა. რაც უფრო მეტი
მკითხველი და მაყურებელი ყავს ეგრეთ წოდებულ ოფიციალურ გვერდს, შესაბამისად გზავნილი უფრო მეტ ადრესატამდე მიდის. შესაბამისად ეფექტიც უფრო უკეთესი აქვს. პოლიტიკური ცხოველების გარდა მაგალითად fan page-ებს იყენებენ და მართავენ, როგორც აღმოჩნდა ვატიკანშიც, რომის პაპ ფრანცისკეს 33,700,000 მიმდევარი ყავს სოციალურ ქსელში და მისი გვერდი ერთდროულად 9 ენაზე ავრცელებს ინფორმაციას იმისათვის, რომ ბევრმა ადამიანმა გაიგოს ის, რასაც მაგალითად რომის პაპი იმ დროს საზოგადოებას მოუწოდებს ან მიუთითებს. დონალდ ტრამპს კი, რომელიც ძალიან პოპულარულია და როგორც ამობენ, თავადაც ხშირად ტვიტავს ხოლმე და ამისათვის იყენებს ისეთ ტელეფონს, რომელსაც უსაფრთხოების სამსახურები ვერ აკონტროლებენ და ურჩევენ, რომ არ გამოიყენოს, მაგრამ არაფერი არ ჭრის. 31 მილიონი მიმდევარი ყავს. 166 მილიონი ინტერაქცია ჰქონდა მას ოფიციალურ გვერდზე, Twitter-ზე გასული წლის განმავლობაში. ინდოეთის პრემიერ-მინისტრს კი აღმოჩნდა, რომ 30 მილიონი მიმდევარი ყავს. არც ქვეყანაში გაუჭირდებოდა მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით, რომ მის გვერდს ფოლოვერები გაზრდოდა. თურქეთის ლიდერს რეჯეპ ტაიპ ერდოღანს კი 10 მილიონი მკითხველი ადევნებს თვალს, სულ მინიმუმ, რომლებიც მუდმივად არიან მისი გვერდის ფოლოვერები ან დანლაიქებლები, რა ვიცი, როგორც ამბობენ ხოლმე. ყველაზე დიდი პლატფორმა კი ბარაკ ობამას ჰქონდა იმისათვის, რომ საკუთარი შეხედულებები, აზრები გაეზიარებინა სოციალურ ქსელში მიმდევრებისათვის. მისი ოფიციალური გვერდების მომწონებელთა ჯამი 166,400,000-ია და მხოლოდ Twitter-ზე, სადაც სიმბოლოების რაოდენობა შეზღუდულია, მისი ფოლოვერების რიცხვი არის 88,400,000. ზოგადად Twitter-ს უფრო მეტად საგარეო ურთიერთობების დეპარტამენტის სამინისტროების წარმომადგენლები საერთაშორისო და მოკლე გზავნილებისათვის იყენებენ, ან ისეთი ღონისძიებების და ანონსებისათვის, რომლებსაც ისინი პარალელურად მართავენ დაწყება დასრულებას და შესაბამის გადაწყვეტილებას გვიზიარებენ ხოლმე. ეს პრაქტიკა საქართველოშიც ძალიან აქტიური არის, თუმცა ლიდერები Facebook-ს მიმართავენ მაშინ, როდესაც სურთ შედარებით ვრცელი გამოსვლები ჰქონდეთ, როდესაც სურთ რაღაც განცხადებები გააკეთონ და ამ ბოლო დროს აქტიური ეგრეთ წოდებული live ვიდეოები, როდესაც არა რეტრანსლირებას, არამედ პირადად თავიანთი გვერდებით ახდენენ გარკვეული ინფორმაციის გავრცელებას. ამასაც ვითვისებთ ქართველები, არც მაგაში არ გვიჭირს. სხვათა შორის საგარეო საქმეთა სამინისტროს მინდა მივაყოლო ერთი ამბავი. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ჩიტაძის ქუჩიდან ლეონიძის ქუჩაზე ინაცვლებს, ეს ალბათ სოციალურ ქსელებს არ შეეხება და მხოლოდ მისამართი შეიცვლება ებაუთ განყოფილებაში. ეროვნული ბანკის ყოფილ შენობაში მოხდება საგარეო უწყების გადასვლა. ამ ისტორიულ შენობაში სხვათა შორის უკვე გადაბარგებასთან დაკავშირებით მიღებულია გადაწყვეტილება და მიმდინარე კვირაში ამბობენ, რომ ოფიციალური განაცხადიც უნდა გაკეთდეს. განიხილება 10 ქუჩაზე ამ სამინისტროს გადასვლა იყო ვერსიები თავის დროზე, რომ ავლაბარში პრეზიდენტის რეზიდენციის პარალელურად იქნებოდა არც ისე დიდი სამინისტროს განთავსების შესაძლებლობა, ანუ სტაფის რაოდენობას გულისხმობ, მაგრამ ბოლო ინფორმაციით სწორედ ლეონიძეზე გადაინაცვლებს საქართველოს მთავარი დიპლომატიური გუნდის შემადგენელი ნაწილი. ავარიულად სახელდება ეს შენობა და გადაწყვეტილების მიზეზებიც სწორედ აქედან გამომდინარე არის. თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ეროვნული ბანკის ყოფილი შენობა, რომელიც ნამდვილად წარმოადგენს ისტორიულ შენობას და რომელთან დაკავშირებით ძალიან ბევრი აზრი იყო ვერსია, რომ და ოფიციალურადაც ხდებოდა ის საპრივატიზაციო შენობათა ნუსხაში, მაგრამ როგორც ჩანს, ის ვალდებულებები, რომელიც ამ შენობას თან ახლდა, მათ შორის იერსახის შენარჩუნება, რეაბილიტაციის ფორმატი და ასე შემდეგ, ინვესტორებისათვის მიმზიდველი არ აღმოჩნდა და ანუ ავარიული რომელი შენობაა? საგარეო საქმეთა სამინისტროს შენობა. კი, ნამდვილად. ეს შენობა, სადაც აპირებენ რომ გადაიყვანონ ჩვენი საგარეო უწყება, ასევე ერთ-ერთი ყველაზე ავარიულთაგანია, მეტიც როგორც შედარებითობის ხო, პრინციპია. ლეონიძის ქუჩაზე განთავსებული ეროვნული ბანკის ყოფილი შენობა, ქალბატონებო და ბატონებო, აი ბნელ დაუკუნს რომ ეძახიან იმ პერიოდიდან მოყოლებული, მეც ხო იმ პერიოდიდან ავარ რა. შევარდნაძის პერიოდიდან მოყოლებული ბიუჯეტში ყოველთვის იყო გათვალისწინებული კონკრეტული თანხა, რომ ეროვნული ბანკის აღნიშნული შენობა ნაგებობა გამაგრებულიყო, რადგან გამდინარე წყლები, ასევე ჩამომდინარე წყლები, რომლებიც უხვად არის განსაკუთრებით სოლოლაკში და სოლოლაკის აი ამ ტერიტორიაზე, კარგა გვარიანად აზიანებდა ეროვნული ბანკის ამ შენობას. ასე რომ ბუნებრივია ჩვენ კიდევ დავსვამთ და საკმაოდ ბევრ კითხვას, თუ რა მიზეზით იცვლება შენობა და რატო არ ხდება უკეთესი შერჩევა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსთვის, გასაგებია, რომ
ასე ვთქვათ, მოცულობა შენობის და დარბაზები მნიშვნელოვანი იქნება და საკმაოდ კარგი საგარეო საქმეთა სამინისტროსთვის, თუმცა არ ამგონია რომ მიღებების გამართვისათვის მაგალითად რომელიმე ოფიციალური შეხვედრისათვის იქ სარემონტო სამუშაოების გამო შესაძლებელი იყოს, იმიტომ რომ ნაყოფიერ და დაახლოებით წარმოდგენა მაქვს და როგორი ვითარება, ანუ არ არის გარემო ოფიციალური მიღებებისათვის ამ დროისათვის შექმნილი. მოდი ხვალ ჩვენ გავაგზავნოთ ამ თემასთან დაკავშირებით საუბარი, მოვიკითხოთ ეს თემა. მithumetas ოფიციალურ განცხადებას ჯერ ველოდებით ეს ინფორმაცია რომელიც და შემდგომ პატარა ისტორიასაც მოგიყვებით ამ ძალიან მაგარ შენობაზე. მანამდე კი ნახოთ 13 ივნისს კიდევ რა მოხდა მნიშვნელოვანი საქართველოში და მთელ სოფლიოში. 1831 წლის 13 ივნისს დაიბადა ჯეიმს კლარკ მაქსველი, გამოჩენილი შოტლანდიელი მეცნიერი, რომელიც მოღვაწეობდა მათემატიკური ფიზიკის დარგში. მეცნიერის მთავარი მიღწევა იყო განტოლების შექმნა, რომელთა საშუალებითაც მან დაამტკიცა, რომ ელექტრობა, მაგნეტიზმი და ოპტიკა ემორჩილებიან ერთ ფენომენს. მეცნიერმა ამ ფენომენს ელექტრომაგნიტური ველი უწოდა. 1825 წლის 13 ივნისს ნიუ-იორკელმა მექანიკოსმა უოლტერ ხანტმა დააპატენტა ნივთი, რომლის პრაქტიკული გამოყენება საუკუნეების განმავლობაში არ გარგავს თავის მნიშვნელობას. ნახტის გამოგონება ცნობილია სახელით ინგლისური სარჭი. ხალხში კი უფრო მეტად გავრცელებულია სახელწოდებით ეგრეთ წოდებული ბულავკა. გადმოცემით ნივთის შექმნის ისტორია გამომგონებლის ფინანსურ გასაჭირს უკავშირდებოდა. გარდა ისტორიული რაკურსებისა, ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ თქვენთვის შემდეგი 2 საათნახევრის განმავლობაში რითი ვიქნებით წარმოდგენილ ტელე პირველზე და რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. მოდი ვნახოთ ჩვენი დღევანდელი საქმიანი დილის ანონსიც საკმაოდ საინტერესო თემებით და სპიკერებით. 13 ივნისის საქმიანი დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ გელა სული, CBC ჯორჯიას დამფუძნებელი, ევა ბოჭორიშვილი, გალტენ ტაგარტის ეკონომისტი, მაია სიდამონიძე პროთრეულ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი, თამარ თანდაშვილს, ატლას გლობალ ჯორჯიას კომერციულ დირექტორს მასპინძლობს. ვესტუმრება არიამ შარანგიამ, სტარტაპ ბიტსის პროექტის მენეჯერი, ბექა გონეშვილი, საქართველოს მეცხოველთა ასოციაციის თავმჯდომარე და ფერმერი უტა წიგლაური. დილა უნდა იყოს საქმიანი და რაღა თქმა უნდა ტელე პირველზე. მე მგონი მხოლოდ გაგიღვივეთ სურვილის აიმისით, რომ დარჩეთ ტელე პირველზე. შემდეგი 2 საათნახევრის განმავლობაში დარწმუნებული ვარ ეს ამბავიც გამოგივა ზუსტად ისევე, როგორც სწორედ დაგეგმვის შემთხვევაში დღევანდელი დღეც იქნება გამორჩეული თქვენთვის, მათ შორის შემოსავლებითაც. მოდი ვნახოთ რა წინაპირობებია ამისი ქვეყანაში. ასევე რა წინაპირობებია ამისი ჩვენ სამეზობლოში და მთელ სოფლიოში. მოვისმინოთ ანა ლაპიაშვილისგან ამბები ეკონომიკაში და ბიზნესში სიახლეებისა, რომელსაც დარწმუნებული ვარ ჩვეულად, ლაკონურად და მაღალ დონეზე შემოგთავაზებთ. ანა დილამშვიდობის კიდევ. დილამშვიდობის გიორგი, ჩვენი მაყურებლებისათვის და რადიო მსმენელებისათვის ბიზნეს სიახლეებით სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. სომხეთში მოქმედ თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებში ქართული ბიზნესის მონაწილეობის შესაძლებლობაზე საქართველოს ვიცე-პრემიერმა და სომხეთის პრემიერმა იმშელეს. დიმიტრი ხუმსიშვილის განცხადებით, სომხეთს მჭიდრო ეკონომიკური კავშირები აქვს ირანთან და სხვა ქვეყნებთან. ეს კი შესაძლებლობა იქნება ქართული ბიზნესისათვის და ის აუცილებლად უნდა იყოს გამოყენებული. მინისტრმა ქვეყნების მიერ ერთობლივ პროექტზეც გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ საქართველოს მნიშვნელოვანი ქვეყანაა სომხეთისათვის, რადგან სწორედ საქართველოზე გადის სომხეთის საგონლის ტრანზიტის უდიდესი ნაწილი. ფინანსთა მინისტრი სომხეთის პრემიერ-მინისტრს საერთაშორისო სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის ქვეყნების ჯგუფის შეხვედრის ფარგლებში შეხვდა. საქართველოს კი მსოფლიო ბანკთან 2017-2020 წლების ჩარჩო ხელშეკრულებას უახლოეს პერიოდში გააფორმებს. საკითხზე ფინანსთა მინისტრმა მსოფლიო ბანკის ვიცე-პრეზიდენტთან და ამ ორგანიზაციის აღმასრულებელ დირექტორთან შეხვედრაზე ისაუბრა. განხილული იყო ასევე საქართველოში მიმდინარე რეფორმები და ინფრასტრუქტურული პროექტები. ასევე მსოფლიო ბანკის შესაძლებლობები მომავალში მხარი დაუჭიროს საქართველოს განვითარებას ორივე მიმართულებით.
საქართველოს მთავრობისა და ცენტრალური ბანკის მიერ განხორციელებული ღონისძიებები კი ლარიზაციის მიმართულებით ერთმნიშვნელოვნად დადებითად შეფასდა თანამეგობრობის მხრიდან. ასეთი იყო პირველი ვიცე-პრემიერის დიმიტრი ქუმსიშვილის საერთაშორისო საალტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის ჯგუფის ქვეყნების შეხვედრის შემდეგ გაკეთებული განცხადება, სადაც მსოფლიო ეკონომიკური ტენდენციები და გამოწვევები იყო განხილული. დიმიტრი ქუმსიშვილის თქმით, დოლარიზაციის მაღალი კოეფიციენტი არაერთი ქვეყნისთვის არის სერიოზული გამოწვევა, რომელზეც პასუხის გაწემას მრავალი ქვეყნის მთავრობა და ცენტრალური ბანკი ცდილობს. ჩვენი ლარიზაციის სტრატეგიის იმპლემენტაციის დაწყებიდან სულ რაღაც 5 თვე გავიდა და დღეს უკვე შეგვიძლია გარკვეულ სტატისტიკაზე საუბარი. ფიზიკური პირების სესხების დოლარიზაციის კოეფიციენტი 58%-დან 48%-მდეა შემცირებული. მთლიანი სესხების დოლარიზაციამ კი 65%-დან 58%-მდე დაიკლო, ამბობს ხუმსიშვილი. აზიის განვითარების ბანკი ბათუმის შემოვლითი გზის პროექტს დააფინანსებს, შეთანხმებას ბანკთან უკვე მიაღწიეს. ფინანსთა სამინისტროს ცნობით, ADB-სთან მიღწეული შეთანხმებით კი დაფინანსდება ბათუმის შემოვლითი 14,300 კილომეტრიანი ორზოლიანი გზის მშენებლობა და დაახლოებით 200 კილომეტრის სიგრძის საერთაშორისო და ადგილობრივი გზების მოვლა შენახვა. ქუთაისის მაკდონალდში ინტერიერის მოწყობის სამუშაოები 15 ივნისს დაიწყება, სადაც სავარაუდოდ 2 კვირა დაიხარჯება. შემდეგი ეტაპი კი უკვე კადრების შერჩევა და მათი გადამზადებაა. თემურ ჭყონი ამბობს, რომ ახალი რესტორანი ქუთაისში ივლისის პირველივე კვირას გაიხსნება. შენობა ორსართულიანია, ტერასებით, გამწვანებით, დრაივით და გარე ინფრასტრუქტურით. ძალიან ლამაზი გამოდის, ამბობს ჭყონია და აღნიშნავს, რომ შენობის მშენებლობა ძალიან მალე დაახლოებით 4,5 თვეში დასრულდა. მაკდონალდსის გეგმის მიხედვით 2020 წლისათვის საქართველოში 17 რესტორანი უნდა იყოს, რომელიც 1800-მდე ადამიანს დაასაქმებს. აღსრულების ეროვნული ბიურო ბათუმში მდებარე სასტუმრო აჭარას ყიდის შენობა 4 სართულიანია, პირველ სართულზე კი ბარ, რესტორანი და სამზარეულოა. სასტუმროს აქვს ვერანდა და 16 ნომერი. შენობა ლერმონტოვის ქუჩაზე ახალგაზრდობის პარკთან ახლოს მდებარეობს. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ შენობაზე გაფორმებულია იჯარის ხელშეკრულება, მოიჯარა კი შპს თამარ 2015-ია. იჯარის საფასური თვიურად 2500 ლარია. დღევანდელ დღის წესრიგსაც გადავხედოთ ძალიან მოკლედ. 9 საათსა და 30 წუთზე სასტუმრო თბილისი მარიოტში საქართველოში იკავს ევროპის რეგიონის საავიაციო უსაფრთხოების ექსპერტთა ჯგუფის სამუშაო შეხვედრა და პლენარული სხდომა დაგეგმილი. 11-ის ნახევარზე კი ჩეხეთის რესპუბლიკის პარლამენტის სენატის ჯანმრთელობის და სოციალური პოლიტიკის კომიტეტი ქვეყანაში ვიზიტის ფარგლებში ეროვნული მუზეუმის საგანძორის დათვალიერებას გეკნავს. 11 საათზე პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე შეხვდება ლიტვის რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრს ლინას ლინკევიჩუს. 11 საათსა და 45 წუთზე ბიზნეს ასოციაციის ოფისში საქართველოში მოქმედი წამყვანი ბიზნეს ასოციაციები ერთობლივ და სპეციალურ განცხადებას გააკეთებენ. 12 საათზე კი საკანონმდებლო ორგანოში რეგიონული განვითარების და თვითმმართველობის კომიტეტის სხდომა გაიმართება. 13 საათზე ასევე პარლამენტში საგარეო ურთიერთობათა და ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტების ერთობლივი საკომიტეტო მოსმენაა ჩანიშნული. პარალელურად შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი დავით სერგეენკო ცეჰეპატიტის ელემენტაციის პროგრამის ბენეფიციარებს პროგრამის მართვის ცენტრში მოემსახურება და პაციენტების რეგისტრაციის პროცესში მიიღებს მონაწილეობას. 15 საათზე კი ამბასადორ კაჭრეთში კახეთისა და სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონის მყარი ნარჩენების ინტეგრირებული მართვის პროექტის ფარგლებში საინფორმაციო შეხვედრა ჩაენიშნა. 16 საათზე გაიმართება NDI-ის მომავალ ლიდერ ქალთა პროგრამის გამოსაშვები ღონისძიება და ამ პროგრამის მონაწილეები არიან თბილისის, ქუთაისის, ბათუმის, ზუგდიდის, ახალციხის და გურჯაანის აკრებულოს წევრი ქალები. ღონისძიებაში მონაწილეობას მიიღებენ თავად NDI-ის დირექტორთა საბჭოს წევრები მადლენ ოლბრაიტის ხელმძღვანელობით. ასეთი ამბები იყო დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. ახლა კი სულ რამდენიმე წამში უნდა გავიგოთ თუ როგორი არის ეროვნული ვალუტის კურსი. ლარი დოლართან მიმართებაში გამყარდა, ევროსთან დაეცა. დოლარის ფასი კვლავ
2 და 2.40 თეთრია. დოლარის ცვლილებამ ეროვნულ ვალუტასთან მიმართებაში 13 მეასედი თეთრი შეადგინა. გამყარდა ევრო, რომლის კურსი 2.79. ამ შემთხვევაში ეროვნულ ვალუტასთან მიმართებით პოზიციები ევრომ თეთრის 68 მეასედით გაიმყარა. გამყარებულია თურქული ლირა, ასევე 68 მეასედით. იგი 68 თეთრში ადგენს, ანუ ერთ ლართან მიმართებაში, გაუფასურებულია ფუნტ სტერლინგი და იგი 3 ლარსა და 5 მეასედ თეთრად ვაჭრობს. მოდი ვნახოთ ახლა ამინდის პროგნოზი, რომელიც CEO დეველოპმენტი წარმოგვიდგენს. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი საქართველოში დღეს განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით შესაბამისად, საქართველოში მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში უმეტესად უნალექოდ, აღმოსავლეთ საქართველოში დღის მეორე ნახევრიდან კი შესაძლოა წვიმა იყოს თან ელჭექით, ზოგან შესაძლოა სეტყვაც. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი, ზოგან ელჭექის დროს შესაძლოა ის გაძლიერდეს კიდეც. სოხუმში უნალექოთ ჩაივლის დღე და 29 გრადუსი იქნება, ბათუმში 28 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევე როგორც ქობულეთში. ქუთაისში 31 გრადუსი იქნება, ზუგდიდში კი 30. ოზურგეთში 32 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ონში 28 გრადუსამდე, გორში კი 29 გრადუსი იქნება. ცხინვალშიც 29 გრადუსი დაფიქსირდება, მარნეულში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა და ელჭექი აღმოსავლეთელი და 31 გრადუსია ნავარაუდავი, რუსთავში ანალოგიურად და 31 გრადუსი იქნება აქაც, ახალციხეში კი ხანმოკლე წვიმასთან ერთად უკვე საღამოსკენ 28 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა. ბორჯომშიც ზუსტად იგივე ამინდია გამოცხადებული, საღამოს იწვიმებს ელჭექით და 28 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. ბაკურიანში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ელოდებიან სინოპტიკოსები და 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ისევე როგორც ახალქალაქში. სტეფანწმინდაშიც წვიმა ამოსალოდნელი და 19 გრადუსი, თელავში ასევე იწვიმებს დღის მეორე ნახევარში და 29 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რაც შეეხება დედაქალაქს, რო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან იქნება წვიმა, ხანმოკლე, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და ელჭექის დროს გაძლიერდება კიდეც, დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა კი 29 გრადუსი იქნება. ჩემპიონების დილა გახურდა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენი მეგობარი ზაზა ფაჩულია დარწმუნებული ვარ, ვერ ახერხებს ჩვეულად საქმიანი დილის ყურებას სოციალური ქსელების საშუალებით, იმასაც თქვენ ახერხებთ თავდაპირველზე, ან უსმენთ რადიო ჰერეთის თუ რადიო თბილისის საშუალებით. ზაზა გაგანია აღნიშვნაშია თავისი გამარჯვებისა, სტატუსისა, რომ როგორც ქართველმა კალათბურთელმა პირველმა მოიპოვა NBA-ის ჩემპიონის ტიტული. კიდევ ერთხელ ვილოცავ მას და ჩემი განსაკუთრებული მილოცვები მაინც თეოდორა კახიანს, დარწმუნებული ვარ, ზაზა ფაჩულია პირველია, ვინც გვიერთდება ამ მილოცვებში. თეოდორა კახიანი ასევე პირველი ქართველი მოფარიკავეა, რომელმაც მოიპოვა ევროპის ჩემპიონის ტიტული. ესე ჩემპიონური საქმიანი დილა გვაქვს დღეს. წარმატებები ყველას, წარმატებები თქვენ. სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. რეკლამის დრო არის თავდაპირველზე. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გვიყურებთ პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. როგორ ვაქციოთ დაუჯერებელი იდეები ბიზნეს იდეებად, პასუხი და შესაძლებლობა Creative Business Cup Georgia-მ შექმნა. იდეებით დახუნძულმა ახალგაზრდებმა კი CBC-ის მიერ ორგანიზებულ ჩემპიონატში მონაწილეობა მიიღეს. სულ რამდენიმე დღის წინ გადაწყდავენ იქნება გამარჯვებული. მათი ნაწილი ფინალურ ეტაპამდე მივიდა. როგორ რა ელოდება მათ და ამ იდეებს? უკვე სტუმრები მეტ ინფორმაციას მოგვაწ
მოგვაწვიან გელა სული, CBC ჯორჯიას დამფუძნებელი და შალვა მძინარაშვილი Creative Business Cup 2016-ის ფინალისტი არიან. საქმიანი დილის სტუდიაში დილა საქმიანი იწყებენ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. იდეები, რომელიც ძალიან გავს რაღაც არარსებულ ამბებს ბიზნესად როგორ იქცეს. საერთოდ გაჩნდა აი ასეთი ფორმულირებით შესაძლებლობის გაჩენის იდეა. მოდი ჯერ აქედან დავიწყოთ და მე კონკრეტულ იდეებზე გადავიდეთ. საერთოდ ეს creative დამკვიდრა ქართულ ენაში შეიძლება იყოს ქართულში როგორც შემოქმედებითი, როგორც ინოვაციური, მაგრამ ასეთი ფორმა აქვს. ეს არის რეალურად ნებისმიერი ახალი იდეა. მე მგონი creative 3000 წელზე მეტია. სხვადასხვა ფორმით მოყვება ზოგჯერ მახინჯით ბატონო. სხვადასხვა არსებობს ესეთი ორგანიზაცია, დანიური ორგანიზაცია, რომელიც ატარებს უკვე მე-6 წელია მსოფლიო ჩემპიონატს. აქ მონაწილეობას იღებენ დაახლოებით 70 ქვეყნიდან. მოდიან ესეთი კრეატიული სტარტაპები სხვადასხვა ქვეყნებიდან და თავის იდეების, ასე ვთქვათ, pitch-ს აკეთებენ. ჩვენ შარშან შევუერთდით ამ ორგანიზაციას, გავხდით მათი ეროვნული პარტნიორი და პირველი ნაბიჯი რაც გადავდგით, ეს იყო ჩავატარეთ ჩემპიონატი. ეს იგი შარშან ყავდა. ან თქვენ დაინახეთ ბაზარზე იმის შესაძლებლობა, რომ რეალურად ამ ჩემპიონატის მონაწილეები საქართველოში ყოფილიყო, ანუ ეს ხო რაღაცა ახალი იდეა იყო, რომლითაც დღეს გადაწყვეტეთ. თავარი ასე ვთქვათ, კუთხე ჩვენი მიდგომისა იყო ის, რომ პირველი გაგვიღვიძებინა ახალგაზრდებს, ასე ვთქვათ, კრეატიული მიდგომა ბიზნესსადმი. ეხლა ბიზნეს კეთება პევნერად შეიძლება, მაგრამ იდეა იყო ესეთი, რომ ვთქვათ, ადამიანი მოდის, რაღაც ესეთი ოდნავ განსხვავებული ან აბსოლუტურად ესეთი გიჟური იდეა აქვს და ცდილობს ამ იდეის ბიზნეს პროექტად ქცევას. ხო, ყველა თონეს არ დგამს იმისათვის, რომ ფული ისო. ან ბენზინის ჩასასხო, ვთქვათ, რაღაც. თქვა ჩალვა იყო ჩვენი შარშემდელი ძალიან საინტერესო პროექტის ავტორი და საბოლოო ჯამში გაიმარჯვეს ერთ ჩვენ კონკურსში და საერთაშორისო კონკურსში მიგეს მონაწილეობა. კარგი, მაშინ რახან აწია ესე თემა ბატონმა გელამ მოდი შალვა მძინარაშვილს გავესაუბროთ. იგი როგორც სანამ შესავალში ბრძანა Creative Business Cup-ის 2016-ის ფინალისტია. ცოტა მეტი თვითონ ამ თემაზე, მიუხედავად იმისა, რომ შესავალში დანიურ ორგანიზაციასთან პარტნიორობა, ეროვნული პარტნიორობაც აღნიშნეთ. ამ შემთხვევაში CBCC, მაგრამ თვითონ დანიშნულებაზე რამდენად სწორად ირჩევა შალვა მთლიანად ეს კრეატივი. ერთი არის რომ სურვილი გვაქვს ყველას ჩვენს პლატფორმაზე, ბატონ გელას თავის პლატფორმაზე თქვენ მონაწილეები ხართ, მაგრამ ჩვენ მეორე მხრივ გვინდა ორთავეს და კიდევ ბევრ ჩვენს გარდა თქვენ ბენეფიციარებიც გახდეთ იმ სიკეთეებისა, რასაც ეს პლატფორმები მოიტანს. აი ეს ამბავი როგორ შევაჯვაროთ, ასე ვთქვათ, პლატფორმა პირდაპირ შეგვიძლია. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ანუ პირადად ჩემთვის ანუ რამდენიმე წელია რაც ასე ვთქვათ, ანუ სტარტაპ გარემოში ვარ, ესე ვთქვათ, პირველი კონკურსი არის, რომელიც თითქმის ყველა ადამიანს, ანუ ყველა მიმართულების ადამიანს აძლევს საშუალებას. იქიდან გამომდინარე, რომ ანუ ჩვენი იდეა არის საკვების მიმართულებით, ხო? აქამდე არსებული მიმართულებები, ანუ აქამდე არსებული კონკურსები ნაკლებად იყო ორიენტირებული საკვების კონკრეტულად მაგალითად საკვების მიმართულებით. მაგრამ CBC ამ შემთხვევაში არის ერთ-ერთი ფავორიტეთაც კი ანუ და ანუ მიზნობრივად პროფილი არის ყო საინტერესო. ანუ შეიძლება აქამდე არის არისკოა. ბატონ გელასაც გითხავ მაგამ ბავს, მაგრამ შედარებით IT-სთან შევადაროთ, ხო, ანუ საკვები იმდენად მარტივი არ არის, რომ ეხა უცბად ანუ სოფლიოში გავიდეთ, ანუ განსხვავებით IT-სგან, რომელიც შეიძლება რომ ანუ უცბად შეიძლება სოფლიოში გავიდეს. მაგრამ დღესდღეობით ესეთი მოთხოვნა არის საკვების ანუ ჯანსაღ მიმართულებაზე, ხო? აქედან გამომდინარე იმდენ დიდი ინტერესი ჩვენ იდეაზე შემიძლია ის ვთქვა, რომ აქაც ანუ გამოიწვია თქმა უნდა დიდი დაინტერესება რომ ანუ კონკრეტულად ამ კონკურსმა შიდა შესარჩევზე ან მოწონება დაიმსახურა და იქაც ანუ მე მინდა ვთქვა რომ ანუ იქ იყო საუდის არაბეთის პრინცესა რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ესე ვთქვათ დამფინანსებელი ამ იქაური ყველაზე კარგი იდეების რომელსაც ანუ მოეწონა ეს ჩვენი იდეა და გითხრა რომ ანუ თქვენ თუ პირველ ნაბიჯს გადადგავთ და ანუ ამის ესე ვთქვათ ანუ რეალურ სახეში მაჩვენებთ ანუ მინიმალურ ვარიანტს ანუ რა იყო აი კრიტერიუმი რა არის ამ პირველი ნაბიჯი ყველა სხვადასხვა აქვს ახლა მოდი ვნახოთ პრინცესას რა აქვს ხელშესახები ის რომ ანუ მან უშუალოდ პროდუქტი გასინჯა და ეს იყო მისთვის ანუ ამ კონდიციებში
კონდიციამდე მიმიყვანეო, ხო? ანუ კი, ამ კონდიციამ, ანუ ჩვენ მივიყვანეთ ეს ყველაფერი იმ კონდიციამდე, რომ პრინციპს ეს ყველაფერი გავასინჯეთ, ესე რომ ვთქვათ, ანუ და მისი მოთხოვნაც ეს იყო, შალვა, მეტი არა? იმიტომ რომ ის ხომ მაინც ამას ბიზნეს იდეის თვალსაზრისით უყურებდა. უბრალოდ მან თქვა, რომ ანუ უკეთესი იქნება. მე შემიძლია ეხლა კი ბატონო თქვენთან თანამშრომლობაში შემოვიდე, მაგრამ მოდი ხო არ ჯობია რომ უკეთესად ამ თქვენ ბოლომდე უკეთესად გახვიდეთ, ნახოთ ან ტექნოლოგიურ დონეზეც, ანუ როგორ შეიძლება ამის ესე ვთქვათ ავტომატიზება, რომ ანუ ის რაც მე ვთქვი, რომ ანუ სოფლიოში მე მარტივად ანუ გასაშლელი იყოს და მარტივად მოხდეს. იქ ორი სიტყვით თქვა ბარემ ამ იდეა არის ანუ ქართული ტრადიციული პროდუქტის, ანუ ჩურჩხელის სხვა კონცეფციაში გაატანა. ანუ აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ ძალიან მაგარი პროდუქტი შევქმნით საკმაოდ დიდი დროის წინ, მაგრამ არ შეგვიძლია საერთოდ მისი ესე ვთქვათ, ანუ არც ვიზუალი და ან მოხმარებაც, ანუ არ არის იმდენად მოსახერხებელი ჩემი აზრით, მე ვარ კვების ტექნოლოგია, იმიტომ ანუ ის რომ ანუ ბევრ უცხოელს ანუ ეჭვიჭდება ეს კი, კვების ტექნოლოგია ვარ. საქართველოში კი, თავისუფალ აგრარულ უნივერსიტეტში. აგრარულ ანუ აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ ესეთი მაგარი პროდუქტი გვაქვს, რომელსაც ანუ ვერ ვთავაზობთ სოფლიოს იმ სახით, როგორც უნდა შევთავაზოთ. თუნდაც ანუ თქვა, რომ ჩურჩხელა, დამზადებული ქართული ჩურჩხელა წაიღოთ უცხოეთში, ხო? საკმაოდ რთული არის მის შემდგომარეობა. ჩვენ იდეა მდგომარეობის შემდეგში, რომ ანუ ის რაც არის, ერთად გადაგცენ ანათემას ახლა აქ გადაცემობა და მე მომწონს ეს ამბავი. შეგერე შალა. პირიქით ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ის რაც ანუ ჩვენ უნდა ანუ ჩურჩხელის ამ სახით ანუ სოფლიოს ვერ შევთავაზებთ, ანუ მაგრამ ამ სახით რაც მე ვიძახ, ეს არის კუბების სახე. თქვენ რომ წარმოიდგენთ ანუ პატარა კუბები, რომელიც ანუ მშრალი ხელზე არ გეწებებათ, ანუ და არის ანუ პაკეტში დაფასოვებული თქვენ ოფისში შესვენების დროს ნებისმიერ ადამიანს რომელიც თაში მიდის, წაიღოს თან და ბავშვებმაც რომელსაც ანუ ჩურჩხელის პირდაპირ სახით მოხმარება შეიძლება ისე არა, მაგრამ ანუ ამ სახით უკვე ანუ ეგრეთ წოდებული სნექის სახით შეიძლება რომ ესე ვთქვათ მიირთონ ეს ყველაფერი. ამას გარდა ნებისმიერ შესვენებაზე ყავის დროს ან საკმაოდ კარგი მისაღებია. რადგან თავში დავიწყე არარეალური ბიზნესად ქცევის ამბავზე არ შემიძლია არ კითხო, როცა ეს იდეა პირველად მოისმინეს შენ გარშემო, აი ყველაზე საინტერესო რეაქცია რა იყო? ყველა საინტერესო რეაქცია ის იყო, რომ ანუ ერთ-ერთ კონკურსზე როცა თქვით, რომ ანუ იცით რა ის მომენტი იყო, რომ იცით ჩვენ გურჩევნია, რომ ჩურჩხელა იყოს ისეთი როგორც არის. მე ერთი რამის ხაზგასმა მინდა, ჩვენ შევძელით, რომ ან ჩურჩხელა დღესდღეობითაც კი ხო ხელით მზადება თავიდან ბოლომდე პროცესი. ამ შემთხვევაში თავიდან ბოლომდე პროცესები არის მთლიანად ავტომატიზირებული და ხო ბოლოში გავა რის თქმა მინდა რა. დაკუბია? კი, ანუ ხარშვის პროცესი, ანუ მოხარშვიდან დაწყებული შიქთავის ჩადებიდან და ანუ ჩამოსხმა შიქთავის ჩადება, გაშრობა ყველაფერი არის ავტომატიზირებული ამ შემთხვევაში. და მინდა ვთქვა, ახლა რომ ანუ ეს იდეა სადამდე მივიდა დღეს და ანუ უკვე პროექტად არის ქცეული და უახლოეს მომავალში ანუ საწარმო იარსებებს და ანუ პროდუქტიც იქნება ბაზარზე. ამის შემდეგ ანუ ჩვენ შეიძლება მოგცა ამ ყველაფერმა რომ თქვით, რომ იცი რა ჩვენ აქაც მოვიგეთ, იქაც ანუ შანსები გაჩნდა რომ ეს პროდუქტი მსოფლიოში გავიდეს. სტარტაპ საქართველოს რომელიც ანუ საქართველოში შავა რამდენი წელს დაძავით? მე 22 წელს ან ეს უკვე მივიგეთ მე ვარ. შალვა მძინარაშვილი, რომელიც არის კრეატივ ბიზნეს კაპის 2016 წლის ფინალისტი, არის 22 წლის. და ყველაზე დიდი სიამაყით ამბობს, რომ იგი არის კვების ტექნოლოგი, რომ მან მიიღო მონაწილეობა ესეთ მნიშვნელოვან კონკურსებში, იმარჯვებს, ფინალისტია და დაახლოებით როგორი სიამაყე მოდის იცით ჩემში, აი რაღაცა ჩემი შვილი თუ შვილი დოქტორიანი იურისტი უნდა გამოვიდეს, რომ იყო მარტო ეს ამბავი. აი ესეთი რაღაც არის და აი ეს მიმართულებებზე ჩვენ თუ აქცენტი არ გავაკეთეთ და ტექნოლოგიურზე ძალიან მაგარია ეს ყველაფერი, მაგრამ მიბაძეთ ჩალონ ძინარიშვილს. ბატონ გელა, ჩვენი წინა ეთერებიდან გამომდინარე მე მქონდა მოლოდინი, რომ CBC რაღაც საოცრებებს გააკეთებდა. ფლათა მასშტაბსაც არ ველოდი, ამასაც ღიად გეტყვით, რაც ახლა შალომაც მოყვა იგივე და ისიც ვიცი, რომ ეს არ არის თქვენი ჭერი ამბიციებისა და პლატფორმას, რომელსაც თქვენ ახალგაზრდებს თუ მოდი ესე ვთქვათ, ნებისმიერს ვინც გამოვა საკმაოდ საინტერესო იდეებით უმზადებთ, ეს არის ალბათ დასაწყისი მხოლოდ იმისი, რასაც თქვენ აპირებთ, გისმენთ გეგმებზე და მიმდინარე თემაზეც, რომ რეზუმირება გავაკეთოთ, ვიდრე ალავერტ შალვასთან გადახვიდეთ. პირველი რაღაცას ვაკეთებ ამ შენი იდეის თვითონ ამ CBC-ზე ვლაპარაკობ. დატესტვამ საკმაოდ კარგი რაღაცები გამოაჩინა, ამავდროულად გამოაჩინა პრობლემატიკა. მაგალითად ჩვენ ახლა მეორე კონკურსი ჩავატარეთ წელს და
მაგრამ საქართველოში არის ძალიან იჭიერი, ძალიან მონდომებული, ახალ ტალღაზე აწყობილი ხალხი, რომელსაც თქვათ მაგალითად იურისტობა და ექიმობა არა, სხვადასხვა სფეროებში შეგვიძლია რაღაცების კეთება, მაგრამ აი ეკოსისტემა, რომელიც ანტრეპრენორობას ამას ხელს შეუწყობს, ჩვენ არ არის ძალიან ბევრი ხვრელები აქვს ამ ეკოსისტემაში. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია გამოავლინოთ ახალგაზრდები, რომელთაც შეგვიძლია რაღაც კარგი იდეები შემოიტანონ, მაგრამ ერთ-ერთი თემა, რომელიც არის ამ სტარტაპების დაფინანსება. დიახ. მაგალითად, სტარტაპების დაფინანსების ერთ-ერთი სქემა დღეს საქართველოში არის სტარტაპ საქართველო. ეს არის 100.000-იანი ფაქტიურად გრანტი. პაკეტი, ხო? პაკეტი. მაგრამ ეს არის მაინც სახელმწიფო კუთხე. ფაქტიურად ისეთი კერძო ინიციატივა ამ კუთხით ეჯერობით არ არის. შემდეგი თემა, რომელსაც ჩვენ ვამვითარებთ, აი დაახლოებით იგივე ხალხი ვინც ვართ ჩართულები, ეს არის ესეთი საინვესტიციო კლუბ ფონდის შექმნა, რომელიც მხოლოდ ისეთ პროექტებზე იქნება ორიენტირებული. არა ძალიან დიდ პროექტებზე, რომელთაც თქვა 5 მილიონი ან 2 მილიონი ჭირდება, არამედ აი ზუსტად ასეთ ახალგაზრდებს. თქვა ადამიანს, რომელსაც თავის იდეას განვითარებისთვის ჭირდება 100.000 ლარი, 2.000 რომ იდეა გადაიყვანოს საკმაოდ საინტერესო პროექტით. ეს არის ყველაზე ძვირი ფული და ყველაზე ისეთი რისკიანი ფული. თუ რამდენიმე ადამიანი, რომელსაც თქვა ამ რისკების შეფასება და გადანაწილება შეუძლია, ერთად შეძლებს ამ თემაში ჩართვას, გაცილებით შეიძლება გამოვიდეს საქმე. ჩვენ მაგალითად ხვალ ჩამოყავს ჩვენი ესტონელი პარტნიორი, მე მაგალითად ესტონეთში მომწია რამდენჯერმე ჩასულ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში. ჩამოსვლის მიზანი? ჩამოსვლის მიზანი ეს კაცი არის დაახლოებით შემიერად ქართველი, რომელიც ამერიკაში მოღვაწეობდა წლების განმავლობაში და რამდენიმე წლის წინ ქართველია? უბრალოდ ესტონელი, რომელიც გახდა ამერიკელი, იყო ძალიან წარმატებული იურისტი და რამდენიმე წლის წინ დაარსა ესტონეთის, ასე ვთქვათ, ანგელოზ ინვესტორთა ასოციაცია, რომელიც ჩამოდის ჩვენ რაღაცნაირად მასთან მოლაპარაკება გვაქვს, ჩვენი პარტნიორია და უნდა დაგვეხმაროს აი ამ სისტემის განვითარებაში. ხო, თან ესტონური გამოცდილება მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია. ეგეთ მიმართულებებში ძალიან წინ არის. და კიდევ რა. მე შემიძლია თქვა, ფაქტობრივად შეყვარებული ვარ იმ გაგებით ესტონეთზე, თან აქტუალურებული ვარ, რამდენად წინ არიან, თქვა ესეთი კრეატიული იდეები, თქვა ინვესტიციის კუთხით მიდგომით აღდგენილი რეფორმები ტექნოლოგიების მიმართ ზიარებით, სიახლეების მიმართ სითამამით. ბევრი რაღაცა არის აი ამ პატარა ქვეყნისგან ნამდვილად საამაყო და რაც თავარია გადმოსასწავლი, რომელიც უკიდეგანო გიდასტურებთ ასია. ჩვენ CBC-სთან დაკავშირებით აუცილებლად გავაგრძელებთ მომავალშიც მაქსიმალურად გაშუქებას. იმედია ამასთან დაკავშირებით ჩვენი პროდიუსერებიც აქტიურად იქნებიან CBC ჯორჯიას დამფუძნებელთან, ბატონ გელასულისთან კავშირზე. კიდევ ერთხელ მივესალმები და მადლობა მობრძანებისთვის შალომ ძინარაშვილს, კრეატივ ბიზნეს კაპის ფინალის. სტუმრებთან ერთად მე ახლა მინდა ვნახო თუ დარჩა რა თქმა უნდა. არის მორად მე მგონი ტექნიკური ხარვისი არის. რეჟიმში მოგეთ ზაზაფაჩულია დაიწყო პირდაპირ ეთერში ამ ყველაფრის. ინგლისურ ქართულად ერთობლივად. აღნიშნა. პირველი ქართველი შეითავსა იმისი რეპორტიორის სტატუსიც, სხვა უამრავ სტატუსთან ერთად, მიღმა იმისა, რომ ბეჭდიანი ჩემპიონია მსოფლიოს მასშტაბით. MBA-ში, კარგი, მე როგორც ვატყობ, ჩვენ ამას ცოტა მოგვიანებით მოვახერხებთ. მადლობა ჩვენ სტუმრებს მოგზაურობისთვის, ბედნიერ დღეს გისურვებთ და წარმატებებს გისურვებთ თქვენ ყველას. ჩვენ ახლა გავალთ მოკლე რეკლამაზე და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით, გავაგრძელებთ ჩემპიონების თემასაც და ბევრ სხვა საინტერესო სპიკერსაც შემოგთავაზებთ. ვიყურებთ TV პირველზე, ვართ რადიო ჰერეთზე და რადიო თბილისზე დროებით. მადლობა. შემდეგ ბიზნეს სიახლეებით დავბრუნდით საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ანტიდემპინგური კანონმდებლობა არ უნდა იყოს განხილული როგორც იმპორტიორების წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი. ეს ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი ხუმსიშვილმა განაცხადა მედიასთან. ის ამბობს, რომ კანონპროექტი ეკონომიკის სამინისტროშია შემუშავებული. ამ ეტაპზე კი შესათანხმებელია საკითხი, თუ როდის დაიწყება მისი განხილვები.
ანტიდემპინგის კანონმდებლობა არის საერთაშორისო აღიარებული კანონმდებლობა. ეკონომიკის სამინისტროში არის შემუშავებული აღნიშნული კანონი. მე მგონია, რომ თუმცა მათთან უნდა დავზუსტეთ თარიღებზე, რა თარიღებში დაიწყებენ ისინი საჯარო განხილვებს და შემდგომში უკვე წავა აღნიშნული პარლამენტში. არავითარ შემთხვევაში ანტიდემპინგის კანონმდებლობა არ უნდა იყოს აღქმული როგორც იმპორტიორების წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი, ან რაიმე არასწორი ქმედება, როგორც აღნიშნე, ეს არის საერთაშორისო სავაჭრო ორგანიზაციის მიერ აღიარებული კანონმდებლობა და პრაქტიკულად ყველა ქვეყანას გააჩნია აღნიშნული კანონმდებლობა. ყაზტრაზგაზის საკითხი ქართულმა მხარემ შესაძლოა ყაზახეთში ვიზიტისას დღესვე განიხილოს. ვიცე-პრემიერი იმედოვნებს, რომ დავა საარბიტრაჟო სასამართლომდე არ მივა. დიმიტრი ქუმსიშვილმა თქვა, რომ ამისთვის საქართველოს დიდი რესურსი შეიძლება რომ გამოიყენოს, რომელიც მას გააჩნია. რა თქმა უნდა, განსხვავებული ხედვა არის თუ ჩვენ რას ვთვლით დავალიანებად ან ვალად და რას ვთვლის თვითონ კომპანია ან კომპანიის დამფუძნებლები. მე კვლავ ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი რესურსი იმისათვის, რომ მოლაპარაკებით და შეთანხმებით დავამთავროთ აღნიშნული და დავა არ გაგრძელდეს არბიტრაჟში. ამასთან ერთად შესაძლოა აღნიშნული საკითხი ხვალ უკვე ყაზახეთში ვიზიტისას გახდეს მცირე განხილვის საგანი და ვნახოთ რა შედეგები. აზიის განვითარების ბანკი ბათუმის შემოვლითი გზის პროექტს დააფინანსებს და ამ პროექტის მიხედვით შემოვლითი 14,3 კილომეტრიანი ორზოლიანი გზის მშენებლობა დაახლოებით 200 კილომეტრის სიგრძის საერთაშორისო და ადგილობრივი გზების მოვლა შენახვა დაფინანსდება. პროექტის სავარაუდო ღირებულება 315 მილიონ 200,000 ამერიკული დოლარი, აქედან აზიის განვითარების ბანკი 108 მილიონ 190,000 ევროს დააფინანსებს. პროექტი 2017 წელს უნდა დაიწყოს და 22 წელი დასრულების წლად არის გამოცხადებული. ფინანსთა სამინისტროს ცნობით არსებული გზა ტურისტულ და საცხოვრებელ ზონაში გადის, რაც საერთაშორისო სატრანზიტო ტრანსპორტს პრობლემას უქმნის. შედეგად იქმნება საცობები და სახიფათო საგზაო შემთხვევები. დღეს ჩვენ ხელი მოვაწერეთ 108 მილიონ ევროიან სასესხო ხელშეკრულებას, რომელიც არის ნაწილი დიდი სასესხო ხელშეკრულების, ჯამურად 315 მილიონ დოლარიანი სასესხო ხელშეკრულების, რომელიც ითვალისწინებს ბათუმის შემოვლითი გზის მშენებლობას. ძალიან მნიშვნელოვანი იყო აზიის განვითარების ბანკის როლი ამ ტრანზაქციაში. მათ არა მხოლოდ თავიანთი ფული გამოყვეს, არამედ იშუამდგომლეს ასევე აზიის ინვესტიციებისა და ინფრასტრუქტურის ბანკთან, რომელიც დამატებით 114 მილიონ დოლარს გამოყოფს აღნიშნული პროექტისათვის. აზიის განვითარების ბანკსა და საქართველოს მჭიდრო 10 წლიანი პარტნიორობა აკავშირებს. აზიის განვითარების ბანკმა ამ პერიოდის განმავლობაში 2,3 მილიარდი ამერიკული დოლარის ფინანსური რესურსის მობილიზება მოახდინა საქართველოში. ჩვენი პარტნიორობა კი იზრდება და ღრმავდება. ეს პროექტი კიდევ ერთი მაგალითია მჭიდრო პარტნიორობის. ADB-ს 141 მილიონი დოლარის ფინანსური რესურსით, მთავრობის თანამონაწილეობითა და ასევე სხვა საფინანსო ინსტიტუტებთან თანამშრომლობით შევძლებთ საქართველოს სატრანსპორტო ლოგისტიკური პოტენციალის ამაღლებას. აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკმა ფილიალების ბიზნეს ოპტიმიზაციაზე გააკეთა განაცხადი და ტექნოლოგიური პლატფორმის ბიზნეს პროგრეს მენეჯმენტის ბაზაზე გეგმავს ამ ყველაფერს. წლის ბოლოსთვის კი ყველა ფილიალი ახალი კონცეფციით უნდა იყოს მოწყობილი. პლატფორმაში რეგიონული ქსელიც თუ მოექცევა და მათ შორის საქართველოს-აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკის მენეჯმენტი ეს უცნობია. აცხადებენ, რომ ნებისმიერ გადაწყვეტილებას მათ შორის საქართველოსთან შესაძლო გასვლაზე ინფორმაციას თავადაც ვებგვერდიდან შეიტყობენ. ბანკის აქციონერებმა საერთაშორისო ბანკის 75%-იან წილს ფლობს, ინდუსტრიული ბანკი კი 12%-იანს. სამეთოყურეო საბჭო ახლახანს განაახლეს, წევრები შეიცვალნენ, რიგარი შეკრებაზე კი მშობელის აზერბაიჯანული ბანკის მიერ სავალო კრიზისის გაცხადებამდე მოხდა ეს ყველაფერი. ბანკს უცხოელი ინვესტორების მიმართ ვალდებულებების გასტუმრების პრობლემა აქვს. საქართველოს ზამთრის კურორტებზე ვიზიტორების რაოდენობამ კი ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია. გალტენ-ტაგარტის მთის კურორტების განვითარების კომპანიის სტატისტიკაზე დაყრდნობით აღნიშნავს, რომ წელს ზამთრის კურორტებზე ვიზიტორების რაოდენობამ სეზონზე გადააჭერბა 400,000, რაც 37%-იანი მატება, თუმცა მხოლოდ 20% იყო აქედან უცხოელი, რაც თავის მხრივ მიუთითებს განვითარების მნიშვნელოვან შესაძლებლობაზე. ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ გუდაური ყველაზე მიმზიდველი სათხილამურო კურორტია, მან უმასპინძლა 276
16,000-ზე მეტ ვიზიტორს სეზონის განმავლობაში, ზრდა 37,1%-იანია. დეტალებს ნინო პაპავა უკვე ხვალ გაგვაცნობ საქმიანი დილის სტუდიაში. პროკურატურაში გიორგი ბადაშვილის გადასვლის შემდეგ კი ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში საკადრო ცვლილებები გრძელდება. უწყებაში ამჯერად საგამოძიებო სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის უფროსის ახალი მოადგილეები წარადგინეს. თანამდებობაზე კახაბერ ხურცილავა და სერგო გიორგაძე გააგრძელებენ მუშაობას. საქმის კურსს ფინანსთა სამინისტროში ამ ყველაფერს უდასტურებენ. თავად სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში თანამდებობა მთავარი სამმართველოს უფროსმა ზურაბ სიჭინაომაც დატოვა. მის ადგილზე კი გიორგი ელგანდაშვილი გააგრძელებს მუშაობას. ამ დროისთვის ოფიციალურად არ ვრცელდება ინფორმაცია ამ ცვლილების მიზეზების შესახებ. ამასთან საგამოძიებო სამსახურს ჯერ არ გამოუქვეყნებია ახლად დანიშნული პირების შესახებ ინფორმაცია. კომპანია Redcock გუდაურის განვითარებაში 150 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციის განხორციელებას გეგმავს. კომპანიამ წარადგინა რამდენიმე ფაზიანი პროექტი, რომელიც მომზადებულია ეკოსაინის მიერ და შექმნილია გუდაურის განვითარების გენერალური გეგმის მიხედვით. Redcock შეიძინა 50 ჰექტარი მიწა დაგეგმილი პროექტის განსახორციელებლად და ამჟამად არსებული 4 აპარტ-ოტელთან დაკავშირებით ახალ კომპლექსის დამატებას გეგმავს. მასშტაბური პროექტი 26 ახალი შენობის აშენებას მოიცავს, რომელთა შორისაც იქნება სასტუმროებები, აპარტ-ოტელები, საკუთარი სახლები, კოტეჯები და ჯამში ეს 4200 ახალ საწოლს გულისხმობს. გენერალური გეგმა ასევე მოიცავს გასართობი დაწესებულებების, მათ შორის რესტორნების, სპორტული მოედნების, სპა ცენტრის, კაზინოსა და სხვა ობიექტების აშენებას. 16 ივნისიდან პეკინის გამზირის სრული რეაბილიტაციით დაიტვირთება და შესაბამისად გადაადგილება შეიზღუდება. თბილისის მერიის ინფორმაციით საკითხთან დაკავშირებით დედაქალაქის მერიაში მერის ხელმძღვანელობით სამუშაო თათბირი შედგა. შეხვედრას დედაქალაქის მერიის კეთილმოწყობის და ტრანსპორტის სამსახურების ხელმძღვანელები, საკომუნიკაციო კომპანიების, ასევე სამუშაოს მწარმოებელი კომპანიის ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. დედაქალაქის მერმა შეხვედრაზე განაცხადა, რომ რეაბილიტაცია მოიცავს როგორც მიწისქვეშა კომუნიკაციების სრულ გამოცვლას, ასევე გზის საფარის და ტროტუარების მოწესრიგებას. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს პროექტ სტარტაპ ბიცის ფარგლებში ტექნოპარკში შეხვედრა შედგა. სპეციალური მოწვევით თბილისში კომპანია შიფის დამფუძნებელი გიორგი არისონი ჩამოვიდა. კომპანია შიფი ავტომობილების ყიდვა-გაყიდვის ინოვაციური ონლაინ პლატფორმაა, რომელიც 1,2 ტრილიონიან ბაზარზე ოპერირებს. შიფმა 74 მილიონიანი ინვესტიცია მიიღო. დაფინანსების მეორე ეტაპის მთავარი ინვესტორი კი Goldman Sachs იყო, რომელმაც შიფში 50 მილიონი დოლარი ჩადო. გიორგი ასევე Tax Magic-ის თანადამფუძნებელი გახლავთ და ეს არის კომპანია, რომელმაც მომხმარებელს პირველად შესთავაზა ტაქსის ტელეფონით გამოძახების სერვისი. Tax Magic-იდან წარმატებული ექსიტის შემდეგ მან დააფუძნა ასევე კომპანია Shift-ი და საკუთარი ბიზნესის დაწყებამდე მას ნამუშევარი აქვს ისეთ ბრენდებში, როგორიც არის მაგალითად Google და Boston Consulting Group-ი. უფრო მეტიც, ის იყო პირველი მოსწავლე საბჭოთა კავშირში, რომელიც ამერიკაში კერძო სკოლაში სახელმწიფო დაფინანსების გარეშე მოხვდა. Shift-ი არის ვებგვერდი, რომლის მეშვეობითაც ადამიანს შეიძლება გაყიდოს ან ეყიდოს მანქანა. მანქანის ბიზნესი ამერიკაში არის ყველაზე დიდი ნაწილი ამერიკული ეკონომიკის, დაახლოებით 10%. ამიტომ რაში ინოვაცია არ მომხდარა დაახლოებით 100 წელიწადი. ჩვენი კომპანია განსხვავებით არის ახალი მეთოდი მანქანის ყიდვის გაყიდვის. დღეს ჩატარდა სტარტაპ ბიცის კიდევ ერთი ივენთი, რომელიც არის საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ღონისძიება. ჩვენი სტუმარი იყო ჯორჯ ერისონი, რომელმაც ისაუბრა მისი კომპანიის Shift-ის ისტორიაზე. Shift 75 მილიონი აქვს აწეული, ამიტომ მათი გამოცდილება ძალიან საინტერესო იყო სტარტაპებისთვის. თურქეთი და ევროკავშირი კი საბაჟო კავშირის განახლებაზე მოლაპარაკებებს დაიწყებენ. ინფორმაცია ტრენდმა თურქეთის საბაჟო და სავაჭრო სამინისტროზე დაყრდნობით გაავრცელა. სამინისტროს ცნობით მოლაპარაკება 13 ივნისს ბრიუსელში დაიწყება. თურქეთი კი ერთადერთი ქვეყანა, რომელიც არ არის ევროკავშირის წევრი, მასთან საბაჟო კავშირში იმყოფება და შეუძლია ევროპაში 15,000 სავაჭრო დასახელების პროდუქტის ექსპორტი. საბაჟო კავშირის განახლება ქვეყნებს შორის სავაჭრო ბრუნვის ზრდას განაპირობებს, ამბობენ
სამინისტროში. ანკარა ცდილობს შეცვალოს საბაჟო კავშირის პირობები. ამ პირობებით თურქეთმა უნდა გაუხსნას თავისი ბაზარი მესამე ქვეყნებს, რომლებმაც ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება გააფორმეს. ამავე დროს თურქული საქონელი ვერ შედის მესამე ქვეყნებში გადასახადების გარეშე, რადგან ის არ არის ევროკავშირის წევრი. ისიც დააღნიშნეთ, რომ თურქეთი ხუთეულშია ევროპის ძირითად საგარეო სავაჭრო პარტნიორებს შორის. ტვირთბრუნვა ამ ქვეყნებს შორის 2016 წელს 155 მილიარდ 864 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 2.2%-ით მეტია წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით. ასეთი არის ამბები ბიზნეს სიახლეების უკვე მეორე კოლაჟიდან წინ საინტერესო მიმოხილვა გველოდება უკვე საერთაშორისო ვალუტების, რომელსაც შოთა გაგვასწრებს. გამარჯობა, სავალუტო მიმოხილვას დიდი ბრიტანეთით დავიწყებ, რადგან აქ ვითარდება ძალიან საინტერესო მოვლენები, რომლებიც კურსზე ზემოქმედებენ. გუშინ გირვანკა სტერლინგი წნეხის ქვეშ მოყვა და დოლართან 7 კვირიანი CAP-ის ანტირეკორდი დაამყარა, ხოლო ევროსთან 7 თვიანი. ერთი გირვანკა სტერლინგის შესაძენად ახლა დოლარსა და 26.5 ცენტზე უფრო სწორად ოდნავ მეტია საკმარისი. ბრიტანული ვალუტა შესუსტდა, რადგან ინვესტორებმა ჯერ ვერ გადაამუშავეს წინაკვირის სავალუტო, უფრო სწორად პოლიტიკური შოკი, რომელმაც გაერთიანებული სამეფო საპარლამენტო ქაოსში ჩაითრია და ბრეგზიტის საუბრების დაწყებამდე სულ ცოტა ხნით ადრე მოხდა ეს ყველაფერი. გუშინ BBC-მ თქვა, რომ დაუნინგ სტრიტი გადადებს დედოფლის სიტყვას, რომლის ფარგლებშიც ტრადიციულად მთავრობა საკუთარ პოლიტიკას წარადგენს ხოლმე. გადადება გამოიწვია არჩევნების შედეგებმა, დედოფალს სიტყვა 19 ივნისს უნდა წარმოეთქვა. მუდისის სარეიტინგო სააგენტომ განაცხადა, რომ არჩევნების შედეგებმა, რომლის ფარგლებშიც ტერეზა მეის კონსერვატიულმა პარტიამ საპარლამენტო უმრავლესობა ვერ მოიპოვა, უარყოფითად იმოქმედა გაერთიანებული სამეფოების საკრედიტო რეიტინგზეც, რადგან ამაღლებულია შიშები ბრეგზიტის მოლაპარაკების დაწყებასთან დაკავშირებით და ზოგი იმასაც მიიჩნევს, რომ ეს მოლაპარაკებაც, რომელიც აგრეთვე 19 ივნისს უნდა დაწყებულიყო, გადაიდება. უმცირესობის უფრო სწორად მთავრობამ გაზარდა წელს მეორე გენერალური არჩევნების რისკიც და პერსპექტივა, რომ გაერთიანებულ სამეფოებს ამოეწურება ბრეგზიტის ორწლიანი ვადა ისე, რომ შეთანხმებას ვერ მიაღწევს ევროკავშირთან. ნოემბრის შემდეგ ბრიტანულ გირვანკა სტერლინგს ასეთი დაბალი კურსი ევროს მიმართ არ ჰქონია. თავად დოლარის მიმართ ევროს ცვლილება თითქმის არ განუცდია და 1 ევროს ფასი დოლარსა და 12 ცენტს აღწევს, თუმცა დოლარმა დაკარგა პოზიციები იენთან და 1 დოლარის შესაძენად 100 იენზე ნაკლებია საჭირო. დოლარის კურსზე ზეგავლენას მოახდენს 4 შაბათი. ამ დღეს ფედერალური სარეზერვო ბანკის პოლიტიკის შესამუშავებელი შეხვედრა დაგეგმილი და მოელია, რომ ფედი საპროცენტო განაკვეთს გაზრდის, ანუ დოლარს გააძვირებს, რაც შეეხება ბიტკოინს, სავაჭრო დღე თითქმის 3000 დოლარით დაიხურა, თუმცა გუშინ ორშაბათს კრიპტოვალუტამ გაიაფება დაიწყო და 2828 დოლარამდე კორექტირდა. იზრდება ეთერიუმის ფასიც, რომელიც წლის დასაწყისში 1 იანვარს ღირდა 8 დოლარი, ორშაბათ დღეს კი მანაც ბიტკოინივით რეკორდული ფასი 379 დოლარი დააფიქსირა და ასე დაიხურა სავაჭრო დღე. პირველად ეთერიუმზე ამ ეთერში 23 მარტს ვისაუბრე, როგორც პერსპექტიულ საინვესტიციო კრიპტოვალუტაზე და გირჩიეთ ზუსტად ეს სიტყვები. ციტატას ვამბობ, ბევრი საქმეში შეხედული ადამიანის აზრით ეთერიუმი მომავალი ბიტკოინია და ბიტკოინივით 45 დოლარიდან 1350 დოლარამდე თუ ავიდა, მაშინ ასეთ იყო ბიტკოინის ფასი, ეს ნიშნავს, რომ სულ რამდენიმე თვეში ადამიანს ეთერიუმში ინვესტიციის გაუცდაათ მაგება შეუძლია. თქვენი არ ვიცი, მაგრამ მომდევნო დღეებში მე რამდენიმე ეთერიუმს დავაგდებ სახში, ვინ იცის მომდევნო 2 წელში რამდენ 1000-ად იქცეს, მოგეხსენებათ, ოჯახი ხრამია. ციტატის დასასრული. 23 მარტს ეთერიუმი 45 დოლარი ღირდა, მხოლოდ ამ დროის მანძილზე დაბანდებული 1 დოლარი ეთერიუმში დღეს 8.5 დოლარად გექცეოდათ. 23-ში 1000 დოლარი რომ უბრალოდ ეთერიუმში დაგეკონვერტირებინა, დღეს 7422 დოლარისა და ზემოდან პლუს იმ 1000 დოლარის მფლობელი იქნებოდით, სულ რაღაც 2 თვენახევარში. ანუ ჩათვალეთ თვეში საკუთარი თავისთვის თითქმის 3000 დოლარიან ხელფას
დაინიშნავდით ყოველგვარი მუშაობის გარეშე. აი თუნდაც მხოლოდ ამიტომ უნდა გვიყუროთ საქმიან დილას, როგორც საკუთარი საქმის მქონე ანტრეპრენიორებმა, ისე საკუთარი საქმის დაწყების მსურველებმა. მადლობა შოთა საინტერესო მიმოხილვისთვის. სანამ რეკლამაზე გავალთ და სეუდეულმედის დახმარებით კიდევ გრძელვადიან ამინდის პროგნოზსაც ვნახავთ, იქამდე უნდა გაჩვენოთ ვიდეო, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ოფიციალურ გვერდზე, საზაფაჩულის ოფიციალურ გვერდზე live stream-ი, სადაც ის ქართველებს უძღვნის იმ გამარჯვებას და ოქროს ბეჭედს, რომელთაც ის გახდა ჩემპიონი, საჩემპიონო ბეჭედის მფლობელი საზაფაჩული. საქართველო, ეს შეთვის არის, შეთვის. Nothing easy. სიტყვები არ ყოფის, ეს არის დაუვიწყარი დღე ჩემთვის. და ძალიან მადლობელი ვარ, რომ ჩემი მომეცა იმის საშუალება, რომ ჩემი ქვეყანა წარმოვედგინა. ვილოცავთ ყველას. ყველას დიდი მადლობა გითხრა, რომ ვის გვერდში მედექით. ძალიან რთული სეზონი იყო, ძალიან რთული იყო მოგებო, მაგრამ ჩვენ მაინც გავიმარჯვეთ. ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან ვამაყობ, რომ ქართველია. მოწყობილს საქართველოში ჩამოვა თასი და ჩამოვა ბეჭედი. გილოცავთ ყველას. He made a big sacrifice. ყველაზე საქმიანებთან ერთად დავბრუნდით რეკლამის შემდეგ, ვიყურებთ TV პირველზე, ვართ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით, ასევე ჩვენი რადიო მსმენელებისთვის პირდაპირ კავშირზე. კარგი ხანია, შემოგვიერთდა უკვე ევა ბოჭორიშვილი სტუდიაში. საქმიანი დილის კულისებში თვალყურს ადევნებდა საზაფაჩულიას წარმატებებს და ბევრ სხვა თემას, თუმცა ზაზას გარდა კიდევ დაგჭვა სხვა საქმიანი თემებით სასაუბროთ, განსაკუთრებით გამოყოფდი უცხოურ ინვესტიციას, რომელიც ყველაზე მეტად FDI, ანუ პირდაპირ ინვესტიცია განხორციელდა შემდეგ სექტორებში, ეს არის ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა, 151 მილიონი დოლარი, უძრავი ქონება, 80 მილიონ დოლარს გადააჭარბა და აქ ნამატი არის 270%-ზე მეტი და საფინანსო სექტორი. თავად განსაკუთრებული ტრემორის სექტორი ჯამში, მაგრამ 80 მილიონს კი აღწევს მისი ნამატი. ამაზე და გაცილებით მეტზე, თან ბევრი სხვადასხვა მიმართულებით. ევა ბოჭორიშვილი, ჩვენი ტრადიციული სტუმარი სამშაბათობით გალტენ ტაგარტის ეკონომისტი. ევა, დილა მშვიდობის. მოგესალმებით, გიორგი. რით იყო ეს ზრდა?
გამოწვეული. ვერ ვიტყვი რომ პალიტრა სფეროების ძალიან შეიცვალა ყოველ შემთხვევაში. მაგრამ არის, კი, დაკავშირებით. ანუ ხა ტრანსპორტის და კავშირგაბმულობის სექტორი ბოლო წლები არის ყველაზე მსხვილი ინვესტიციების მიმღები და ეს უკავშირდება BIP-ის მიერ გასადენის მშენებლობას, რომლის საშუალებითაც აზერბაიჯანიდან საქართველოს გავლით ევროპაში უნდა გადაიზიდოს გაზი. მეორე ადგილზე ხა მაგალითად უძრავი ქონება ყველაზე მსხვილი მიმღები ინვესტიციის, ანუ რო შევხედოთ წლიურ ჭრილში 2013 წლის მერე ამ სექტორში ასეთი მსხვილი ინვესტიცია არ განხორციელებულა, რაც მისასალმებელია. შემდეგ არის საფინანსო სექტორი და საფინანსო სექტორი ხა წლების განმავლობაში ხშირად არის მსხვილი ინვესტიციების მიმღები. ხა რაც შეეხება ქვეყნებს, აქაც გვაქვს მცირეოდენი სხვაობა, მაგალითად ემირატებია მე-4 ადგილზე, როგორც ყველაზე მსხვილი ინვესტორი ქვეყანა და გაოთხმაგებულია ამ ქვეყნიდან ინვესტიციები და აქვე გამოვყოფდი თურქეთს, რომელიც მეორე ადგილზეა, მიუხედავად იმ თურქეთის ეკონომიკური სიგნალებისა, შეიძლება ეს ბიძგიც კი იყოს რაღაც პოლიტიკური გაურკვევლობა, იმის რომ საქართველოში, სადაც არის კარგი ბიზნეს გარემო, თურქეთიდან ინვესტიციები იზრდება და 42%-ით გაიზარდა. ეს ძალიან კარგი მაჩვენებელია. ხა რაც შეეხება აზერბაიჯანს იმის გამო, რომ BIP-ის ტრანსპორტ და კავშირგაბმულობა სექტორულ ჭრილში პირველ ადგილზეა, აზერბაიჯანი შესაბამისად პირველ ადგილზეა ინვესტორების ციფრში. მე ეს უყურებ აზერბაიჯანი მუდმივად ლიდერობს მაგ ციფრში და მუდმივად BIP-ის ხარჯზე. და ამას არასდროს არ აღნიშნავთ, რომ ეს რეალურად არის BIP-ის გამო. BIP-ის ფული და არა აზერბაიჯანის ფული, უბრალოდ ეს აღირიცხება. მინდოდა კიდევ ერთხელ ჩემი პატივისცემა დამაფიქსირებინა ჩვენი თავარი და სტრატეგიული პარტნიორის მიმართ, რომელიც British Petroleum-ს გულისხმობ ქალბატონებო და ბატონო. ჩემი პატივისცემა აზერბაიჯანსაც თქმა უნდა. ეს ბოლოდროინდელი მოვლენებიდან გამომდინარე გულწრფელობისთვის დიდი მადლობა, რომ როგორც იქნა გავარკვიეთ, როგორ თანამშრომლობენ ჩვენი სპეცსამსახურები, მაგრამ საქართველოსთან ხალხის მოპარვას თავი დაანებეთ. და გაერთიანებული სამეფოა კიდე, ანუ რადგან საფინანსო სექტორის ანუ მსხვილი დაფინანსება ხდება ხოლმე გაერთიანებული სამეფოდან, როგორც იციან ჩვენი კომპანიები დალისტული არიან ბანკები ლონდონის საქმეთა ბირჟაზე და შესაბამისად გაერთიანებული სამეფო იყო მესამე ადგილზე და შემოვიდა 80 მილიონი დოლარი. ხა მეორე საკითხი, რაზეც ჩვენ შევეხეთ ამ კვირის მიმოხილვაში არის ტურიზმი, ანუ ტენდენციები აქაც არის იგივე, რაც არის წლის დასაწყისიდან, ყველა მეზობელი ქვეყნიდან, მათ შორის ევროკავშირიდან და ირანიდანაც იზრდება ვიზიტორები და კლება გვაქვს თურქეთიდან და ეს ტენდენცია ანუ წინა თვეების მსგავსია და ჩვენ რა ინფორმაციაც გვაქვს, ეს ძირითადად გამოწვეულია იმის გამო, რომ თუ სარფის საბაჟოზე არის სამშენებლო სარეკონსტრუქციო მიმდინარეობს და როდის დასრულდება, ეს არ ვიცით. ანუ ეხლა თვითონ რაც შეეხება ტურისტების რიცხვს, ანუ ჩვენ 5 თვეში გვაქვს 25%-იანი მატება, დაახლოებით მილიონი ტურისტი შემოვიდა საქართველოში და ჯამურად საერთაშორისო ვიზიტორების რიცხვი 2.3 მილიონი ადამიანია და 10%-იანი დაგვაქვს 5 თვეში ჯამურად ვიზიტორების, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. ბოლო წლების ტენდენციებს თუ გადავხედავთ და შარშანდელ ციფრსაც გავითვალისწინებთ, ანუ შარშანად საკმაოდ მაღალი ბაზა იყო. და ბოლო საკითხი შემოგვიყვება. სწორად ჩანს თუ არა ინფოგრაფიკაზე, რომ ერთადერთი კლება არის ხოლმე თურქეთი. ხო? ანუ ეს არის ბოლო თვეების ტენდენცია, ეს არის და არ შეცვლა ეს ტენდენციები. დანარჩენი უკლებლივ ყველგან არის მატება და ყველგან გვაქვს მატება. საკმაოდ ისეთ სუყე, რა ვიტყვია. რაც გულს უხარია. ნამდვილად. კარგი, გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ბოლოს ვიტყვი საერთაშორისო რეზერვებზე, ანუ 2 მილიარდ 800 მილიონი დოლარი იყო მაისის ბოლოს რეზერვები, 10%-იანიზე დაგვაქვს წლიურად. ანუ ბოლო თვეებში რო შევხედოთ, ანუ რეზერვების დონე, ანუ 2.8 მილიარდი დოლარის ფარგლებშია. ნუ ყველაზე დაბალი იყო, მე მგონი დაახლოებით 1 წლის, როდესაც რეზერვები 2.9 მილიარდ დოლარს შეადგენდა. იმის მერე გვაქვს რაღაც სტაბილურად და ეს ჩვენ გვეყოფა მაგალითად 3 თვეზე მეტ იმპორტზე. იმპორტის საკმაყოფილებით. და გუშინ თუ არ ვთქვი, თუ დღეს არ მახსოვს შენს ეთერს რო ვაანონსებდი, აქედან 2 მილიარდი არის განთავსებული ფასიან ქაღალდებში,
და დეპოზიტებზე, რამდენადაც მე ვიცი. ზუსტად ციფრი არ მახსოვს, მნიშვნელოვანი ნაწილი ესეა და 900-მდე გამოდის, რომელიც გვიდევს ნახტფულად, უბრალოდ დეპოზიტზე გვიდევს და ოქროში გადატანის. ოქროში არა გვაქვს ჩვენ რეზერვები. არ არის ოქროში? ანუ რო შევიდეთ ეროვნული იყო განცხადებაში ეგრე. ანუ ჩვენ არა გვაქვს ოქროში. არა, მე რაც მაქვს ნანახი ეროვნული ბანკის საიტზე ჩვენ ოქროში არ გვაქვს, ანუ რუსეთის გადასვლა ქვეყნებისგან გასვლა. უკაცრავად. ბოდიშვილი, უაშეს თომა იყო. რამე ხო არ გინდოდა? მაისში სახელმწიფო ვალი რო გაგვეზარდა მაგის შესახებაც კარგი იქნებოდა თქვენი რეკომენდაციები მოგესმინა მთლიანში და პროდუქტის 53% შეადგინა მაისში ამ გაზრდის შემდეგ და კიდევ ერთხელ მინდა ჩვენი ეთერით გაჟღერდეს აუკარგიანობაზე, უпростоრად ავიანობაზე დიდი სახელმწიფო ვალის, როგორც საშინაოსი, ისე საგარეოს. ამ შემთხვევაში ხა ჩემი აზრით ამ საქართველოს ვალის დონე მთლიანში და პროდუქტთან შედარებით ანუ 43%. 43% არ არის ის ანუ აქედან 35%-ია საგარეო ვალი, დანარჩენი არის საშინაო ვალი და ეხლა რასაც შევხედოთ ჩვენ ძირითადად ეს გამოწვეულია ეს ზრდა, ანუ 2014 წელს იყო ეს 27%, ხო, საგარეო ვალი მთლიანში და პროდუქტთან შედარებით ეს ზრდა, ანუ კოეფიციენტს შევხედოთ მთლიანად გამოწვეული არის ლარის გაუფასურების გამო, იმიტომ რომ დოლარში გამოსახული ჩვენ შეგვიმცირდა მთლიანი შიდა პროდუქტი. ანუ თუ ეკონომიკა გაიზარდა მეტი ტემპებით და ლარი გამყარდა, იმიტომ ნომინალურ გამოსახულებაში ვალი მნიშვნელოვნად არ გაზრდა. საკრედიტო რეიტინგზე მაინც ზემოქმედებს, ხო, მიუხედავად იმისა, რითი არის გამოწვეული. საკრედიტო რეიტინგზე, ანუ ჩვენ რო შევხედოთ, ანუ ამ 4 რეიტინგო კომპანიების საკრედიტო რეიტინგებზე, ანუ სახელმწიფო ვალი ჩვენი საკრედიტო რეიტინგის ერთ-ერთი ძლიერი მხარია, ანუ ჩვენი ვალი არ არის მაღალი და რო შევხედოთ, ანუ არის ძალიან შეღავათიანი, მთლიანი საკრედიტო პორტფელის პროცენტი საგარეო ვალის 2%-ია. ერთადერთი კომერციული სესხი გვაქვს ჩვენ ევრობონდი, რომელიც 2021 წელს უნდა გადაიხადოს, ანუ სახელმწიფომ $500 მილიონი, დანარჩენი არის ძალიან შეღავათიანი და ფიქსირებული საპროცენტო განაკვეთის მატარებელი. ანუ ეს არის მნიშვნელოვანი, ანუ ვალის მომსახურებად თან რო შევხედოთ ჩვენ ბიუჯეტის შემოსავლებთან მიმართებაში არის 8%, რაც დაბალია. ანუ ამ ეტაპზე ხა ანუ მე არ მიმაჩნია რომ ეს არის საგანგაშო და თან გააჩნია ანუ ვალს რისთვის ვიღებთ, როდესაც საგარეო ვალის აღება ხდება ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებისათვის, ეს დამატებით ამას დამატებით პოზიტიური სპილოვერები, ანუ ზეგავლენა იქნება ეკონომიკაზე და უფრო მეტად გამოიწვევს მაგალითად კერძო სექტორის მიერ კიდე დამატებითი ინვესტიციების განხორციელებას, რაც მიმაჩნია რომ კარგი არის. ანუ ჩვენ რისთვისაც ვიღებთ საგარეო ვალს, ანუ ამ შემთხვევაში მთავრობას გულისხმობ და ეს ერთადად ხდება ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებისთვის, ეს ჩვენ ეკონომიკას ჭირდება, რომ ჩვენი პოტენციალი რაც გვაქვს ტურიზმში, ტრანზიტში, ინფრასტრუქტურაში მთლიანად გამოვიყენოთ და უტილიზაცია მოვახდინოთ. თუმცა საშინაო ვალიც გაიზარდა, რასაც უკვე ვერ შევაწერთ ამას კურსის ცვალებადობას და თქვენი აზრით რა არის ის კრიტიკული ზღვარი, რომლის იქითაც განგაშის ძარებს უნდა შემოუკრათ და ვთქვათ, რომ ოპა აღარ გვინდა ვალების აღება. ჩვენი ეკონომიკური თავისუფლების აქტით ეს არის 60%, ან ზედაზღვარია ეს რომ არ უნდა გადააჭარბოს 60%-ს. ამ ეტაპზე ხა ჩემი აზრით მიმაჩნია რომ 60%-ამდე კი დიდი მარჟა არის, მაგრამ მაინც ფრთხილად უნდა ვიყოთ და ეხა ამ გადმოსახედიდან ჩვენ ხო გვაქვს IMF-ის ახალი პროგრამა, რომელსაც წელს 12 აპრილს მოეწერა ხელი, იქ ერთ-ერთი საკითხი არის, რომ ვალის დონე უნდა შენარჩუნებული იყოს მიმდინარე ნიშნულზე, ანუ რაც არის ეხა დღესდღეობით 44%, როცა ეს პროგრამა შეთანხმდა და ამიტომ აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით მომდევნო 3 წლის განმავლობაში IMF-თან თანამშრომლობა გულისხმობს იმას, რომ ფისკალური დეფიციტი იყოს კლებადი ტენდენციის და ვალის არსებული ნიშნული შევინარჩუნოთ. და ამ გადმოსახედიდან შემოგვიერთდი დავით ნარმანია გვერდება ახლა პირდაპირ ხაზზე. ცხადია თემები საკმაოდ ბევრია, თუმცა მასთან საუბარს მე როგორც ვთქვი ჩვენი რეპორტიორი ნინი ლონგურაშვილი წარუძღვება. მე მივესალმები ნინი ლონგურაშვილს, კარგია თუ თავიდანვე გამოჩნდება ეკრანზე, თუ ამის საშუალება არის და ველოდებით მის ასე ვთქვათ ჩართვას საქმიან დილაში. ნინი, დილამშვიდობის და გისმენთ.
დილა მშვიდობისა, მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმებით ჩვენ მაყურებელსაც. თქვენ ახლა კადრში ხედავთ ახალ გზას, სადაც რეალურად 2 წლის წინ 2015 წლის 13 ივნისს აქ საშინელი ტრაგედია დატრიალდა ადიდ და ვერეს ხეობა და რეალურად ძალიან დიდი ზარალი მიაყენა როგორც ქვეყანას, ასევე აქ მოსახლეობას, რომლებიც აქ 2 წლის წინ ცხოვრობდნენ. მე ბევრს არ ვისაუბრებ, გვახსოვს ყველას 2 წლის წინ დატრიალებული ტრაგედია და არც გვინდა დიდად შევეხოთ გამომდინარე იქიდან რომ საშინელი ღამე იყო, დაიღუპნენ ადამიანები, საკმაოდ დიდი ზარალი მიაყენა თბილისის ზოოპარკს, დაიღუპნენ ცხოველები, ზოოპარკის თანამშრომლები და დღეს კარგი ამინდი არის, კარგად განვითარდა იმის შემდეგ მოვლენები, ასე თუ ისე და ჩემ გვერდით ახლა იმყოფება თბილისის მერი დავით ნარმანია, რომელიც მოკლედ შეეხება აი ამ თემას 13 ივნისის ტრაგედიას და შემდეგ უკვე როგორ განვითარდა ეს მოვლენები, რა დაუჯდა მთავრობას აი ამ ყველაფრის აღდგენა. დილა მშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით, ვესალმები ტელემაყურებლებს. დღეს 13 ივნისისთვის უჩვეულო ამინდია, კარგი ამინდია და ყველას გვახარებს. თითოეული ჩვენთაგანისთვის ძალიან მძიმე დღე იყო 13 ივნისი, 13-14 ივნისი, როცა საშინელი ტრაგედია გადაიტანა ჩვენმა ქალაქმა, თუმცა ძალიან სწრაფად დავიწყეთ ჩვენ ამ ტკივილების მოშუშება და იმ ზიანის აღდგენა, რომელიც სტექი შედეგად მიადგა ჩვენს ქალაქს. ერთადერთი ყველაზე მძიმე და დიდი დანაკარგი ეს არის დაკარგული დაღუპული ადამიანები, რომლებსაც არაფერი შული, სხვა ყველაფერი აღდგენადია და აღდგენილია უკვე თქვენ ხედავთ და კადრებში ჩანდა რამდენიმე წამის წინ აღდგენილი გზა, გაბწვანებული ტერიტორია, მოსახლეობა, რომელიც მთლიანად არის დაკმაყოფილებული ის ვინც სტიქიის ზონაში ცხოვრობდა, ასე რომ ეს ნაწილი მაქსიმალური და ინტენსიური მუშაობის შედეგად არის აღდგენილი. თითოეული ის ოჯახი, რომელსაც ეკუთვნოდა შესაბამისი ანაზღაურება, ვისი საცხოვრებელი სახლების დაზიანდა და დატბორვის ზონაში მოხვდა, ისინი მთლიანად იქნენ გაყვანილი აღნიშნული ტერიტორიიდან, ვისი საცხოვრებელი სახლებიც აღდგენას და რემონტს ექვემდებარებოდა, მათ მიეცათ შესაბამისი თანხები და გარემონტ და მათი საცხოვრებელი სახლები. გვირაბი, რომელიც დაზიანდა ძლიერი წყლის შედეგად, მთლიანად იქნა ამოღებული და შესაბამისად გაკეთდა ხიდი მდინარე ვერეს ხეობაში, რომლის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩვენ ახლა ვიმყოფებით, აღდგა გზის ის მონაკვეთი, რომელიც დაზიანდა, ზოოპარკიც ეტაპობრივად, ასე ვთქვათ, განახლდა და ჩვენმა პარტნიორმა ზოოპარკებმა გვაჩუქეს სხვადასხვა ცხოველები, ფრინველები, შესაბამისად ზოოპარკი მთლიანად არის აღდგენილი და პარალელურ რეჟიმში ზოოპარკის ახალ ტერიტორიაზე გადატანა მიმდინარეობს, რაც გულისხმობს შემდგომი 3-4 წლის განმავლობაში ამ ზოოპარკის ტერიტორიიდან ცხოველების გადაყვანას თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე. ბატონო დავით, რახან ამ თემას შევეხეთ. ძველი ზოოპარკის ადგილს რეალურად ეხლა სადაც არის, იქ როგორც ვიცით, სარეკრეაციო ზონა უნდა ძველი ზოოპარკის ტერიტორია გამოცხადდება რეკრეაციულ ტერიტორიად, მას სადაც სტატუსი და ზონა ესეთი აქვს, დამატებით დაერგვება ხეები იმ ადგილზე, სადაც გამონთავისუფლდება ვოლიერებისგან ტერიტორია, მას შემდეგ რაც ყველა ვოლიერი იქნება გადატანილი, მანამდე თქვენ კადრში ხედავთ, რომ ზოოპარკის ის ნაწილი, სადაც თავისუფალი ტერიტორია ჩვენ გავამწვანეთ და აქ მხოლოდ ამ ტერიტორიაზე 2000-ზე მეტი ხემცენარე დაერგო, ასე რომ შემდეგ უკვე ერთმანეთს დაუკავშირდება ზოოპარკის ტერიტორია და მზიური და ერთიანი სარეკრეაციო სივრცე იქნება. მათ შორის მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ მზიურის ტერიტორიაზე პარკის აღდგენის პროექტი მზად არის, გადაეცა რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, რომელიც მუნიციპალური განვითარების ფონდის მეშვეობით აცხადებს ტენდერს და გააკეთებს მზიურის პარკს. ეს იქნება ძალიან საინტერესო, ძალიან ლამაზი სარეკრეაციო დასასვენებელი სივრცე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით. ჩვენ გვახსოვს რა მოხდა 2 წლის წინ. რამდენად დიდი ტრაგედია მოხდა თბილისში. ასევე მე მახსოვს წინა წელსაც 10 ივნისს საკმაოდ ცუდი ამინდი იყო რეალურად, ძალიან ისე მაგრად წვიმდა. გუშინ წინაც 2 დღის წინაც ძალიან ისეთი რაღაცა დაემთხვევა, თითქოს 3 წელია უკვე ამ დღეს ზუსტად ცუდი ამინდები. მე როგორც ვიცი, მეწყერი ჩამოწვა წყნეთი ბეთანიის, ხო. რო გითხრათ, აი რამდენად დიდი იყო ეს მეწყერი და როგორ განახორციელეთ? მე ვიცი რომ ახალი გზაც გადაიკეტა. ზოგადად მაის-ივნისის პერიოდი უხვი ნალექებით ხასიათდება, ამიტომ წყლის დონე იმატებს როგორც წესი.
ორი დღის წინ ჩვენ გარემოს დაცვის სამინისტროდან და სამაშველო სამსახურიდან მივიღეთ შეტყობინება ამინდის გაუარესებასთან დაკავშირებით, იყო მობილიზებული ჩვენი შესაბამისი სამსახურები, იყო ძლიერი წვიმა, წყლის დონემ დაახლოებით 1 მეტრით მეტით მოიმატა მდინარე ვერეში, თუმცა ამას უშუალოვანი ზიანი არ გამოუწვევია ამ ტერიტორიისთვის. ერთადერთი იქ, სადაც გზის მშენებლობა მიმდინარეობს, საუბარია წყნეთი ახალდაბის მონაკვეთზე, აქ ჩამოვიდა ღვარცოფი და ჩამოიტანა, ასე ვთქვათ, ნაშალი მასალა, რომელიც გაიწმინდა და მეორე დღეს დილას აღდგა მოძრაობა. პრევენციის მიზნით მაინც დაკეტილი იყო. თქვენ როგორც ვიცი, აქ იმყოფებოდით ამ ადგილას, ხო ხან? მე აქ ვიმყოფებოდი, ვინაიდან იყო პანიკური შიში მოსახლეობის მხრიდან, იმისათვის არც არის გასაკვირი აქ ყოფნა იყო უსაფრთხო, მე ვერადად მივიღე გადაწყვეტილება საპატრულო პოლიციასთან შეთანხმებით, შემოვედით ამ ტერიტორიაზე, დავათვალიერეთ, ნახეთ რომ მდინარის დონე იყო მომატებული, თუმცა გზა თავისუფალი იყო და საგანგაშო მდგომარეობა არაფერი არ იყო, რომლის შემდეგაც ვაცნობთ მოსახლეობას ტელევიზიების მეშვეობით, რომ ყველაფერი იყო უსაფრთხო და კარგად. ანუ ჩვენ ესე იგი 2 დღის წინ გაამართლეთ, რომ შეცდომებზე ადამიანები სწავლობენ, ესე იგი მაინც ასე თუ ისე წინასწარ მივიღეთ, ხო ზომები რა. საკურველია, როგორც იცით, ადრეული შეტყობინების სისტემა არსებობს და გარემოს დაცვის სამინისტრო მართავს ამ სისტემას, ის ოპერატიულად აწვდის ინფორმაციას როგორც მერიას, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის სამსახურებს, ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ნატანდამჭერი ცხავრი მოწყობილობების შენდება მდინარე ვერეს ზემოთა ნაწილში. აქ ამ ტერიტორიაზე თქვენ ხედავთ, რომ მდინარე ვერეს დამცავი კედელი აშენდა და კალაპოტის ფორვირების პროექტი ახლაც მიმდინარეობს მისი მეორე ეტაპი. ასე რომ ეს ყველაფერი გაცილებით უსაფრთხოს ხდის აქ ყოფნას. გარდა ამისა, დატბორვის ზონაში მოსახლეობა უკვე აღარ ცხოვრობს, ვინაიდან ისინი ალტერნატიული საშიშროება არ არის კიდევ ადამიანების დაყოფის. ადამიანების დაყოფის და დაკარგვის საშიშროება არ არსებობს, თუ ვინმე მაინც და მაინც ძალით არ ჩავა მდინარეში. იმედი არ ჩავა. ბატონ დავით, კარგი, მოვრჩეთ 13 ივნისზე საუბარს, ყველას კარგად გვახსოვს ის ტრაგედია და აღარ გვინდა ამ თემაზე ბევრი რომ ვისაუბროთ. რო გითხრათ, შევიცვალოთ სასაუბრო თემა და პეკინის გამზირზე რო გითხრათ ორი სიტყვით, რა იგეგმება? ჩვენ როგორც ვიცით 15 ივნისიდან უკვე წესს უნდა დაიწყოს, ხო, ამ ქუჩის რეაბილიტაცია. პეკინის გამზირი არის ძლიერ დაზიანებული, შესაბამისად ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება პეკინის გამზირის სრული რეაბილიტაციის თაობაზე. შევთანხმდით კომუნიკაციის ფლობელ ყველა კომპანიასთან, როგორც არის წყალმომარაგება, გაზი, თელასი, ინტერნეტის კომუნიკაციის კომპანიები და ასე შემდეგ. იცვლება პირველ ეტაპზე მიწისქვეშა კომუნიკაციები, რომლის შემდეგაც მთლიანად გზის საფარი აღდგება, კეთილმოეწყობა ტროტუარები, ასე რომ ძალიან სერიოზული პროექტი იქნება. ამ ზაფხულის განმავლობაში, 3 თვის განმავლობაში ჩვენ ძალიან ინტენსიურად ვიმუშავებთ იმისათვის, რომ თავიდან ბოლომდე ეს პროექტი განვახორციელოთ და დავასრულოთ სექტემბერში, როცა ქალაქი დაიტვირთება. ამიტომაც მოძრაობის გრაფიკი იცვლება. პირველ ეტაპზე მოძრაობა ხდება ცალმხრივი, ამიტომ ყაზბეგის გამზირიდან მომავალი მანქანები პეკინის გავლით იმოძრავებენ სასტუმრო ჰოლიდეინის, შემდეგ ტელევიზიის მიმდებარედ, ხოლო ტელევიზიიდან მიმავალი მანქანები იმოძრავებენ პოსტავას გამზირი, სააკაძის მოედანი და შარტავა ჟვანიას მოედნის მიმართულებით. ამის შემდეგ უკვე ეტაპობრივად მოხდება მონაკვეთ გზის დაკეტვა, ვინაიდან ზაფხულის ანუ ამ ეტაპზე როგორც ჩანს დიდად არ გადაიტვირთება, ხო? ძალიან არ უნდა გადაიტვირთოს, იქნება გარკვეული შეფერხებები მოძრაობასთან დაკავშირებით, თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ზოგადად ზაფხულის თვეებში ნაკლებია ქალაქში მოძრაობა და სამშენებლო პერიოდი არის კარგი, ჩვენ ამიტომ ეს ზაფხულის პერიოდი ავიღეთ. მუშაობა იქნება 24 საათიან რეჟიმში, როგორც დღე, ასევე ღამე და მე პირადად ვიქნები სამუშაოების ხელმძღვანელი და პირად კონტროლზე მეყოლება ყოველდღიური სამუშაოები, რათა დროულად დავიწყო და დროულად დავამთავრებო. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით დილიდან ჩვენთან და ერთი კითხვა დამრჩა პატარა. როგორც გავრცელდა ინფორმაცია, დავით ნარმანია იგეგმება გერმანიაში საქართველოს ელჩად, თუ არ არის ეს? არ დასტურებ, ეს არის მორიგი გავრცელებული დეზინფორმაცია. ანუ არ დასტურებ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით დილიდან ჩვენთან და იმის დამატება ხომ არ გნებავთ? წარმატებული დღე მინდა გისურვოთ თქვენს და ჩვენთან ამოხალხეებსაც. ძალიან დიდი მადლობა. თქვენც ასევე წარმატებულ დღეს გისურვოთ, ვიცი გეჩქარებათ და შეხვედრა გაქვთ, ძალიან დაკავებული დღე გაქვთ. მადლობა რომ იყავით ასევე ჩვენთან ერთად. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ახლა დავით ნარმანიასთან ერთად ვიმყოფებით ახალ გზაზე, სადაც 2015 წლის 2 წლის წინ 13 ივნისს აქ საშინელი ტრაგედია დატრიალდა, დაიღუპნენ ადამიანები, ცხოველები, დაზიანდა საკმაოდ დიდი ტერიტორია თბილისის, თუმცა ეს ყველაფერი აღდგენადია.
ასე რომ დღეს კარგი ამინდია, შეგიძლიათ გამოხვიდეთ, ეწვიოთ ზოოპარკსაც, ახალგზასაც და ყველაფერი იმედია იქნება სამომავლოდ კარგად. ნინი ლონგურაშვილს, მადლობა დავით ნარმანიას საინტერესო ინფორმაციისათვის. იმედს გამოთქვამდა შევარდებენ ნინის პრინციპში იმედებს იმას დაკავშირებით, რომ მათ შორის პეკინის გამზირზე გადაადგილება საერთოდ შევძლებთ უახლოესი მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ საქმიანი დილა, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ურთიერთთანამშრომლობასა და მეგობრობას მეოთხედი საუკუნე შეუსრულდა. რამდენად წარმატებული აღმოჩნდა ეს პერიოდი ორივე ქვეყნისთვის, როგორია სავაჭრო ბრუნვასთან დაკავშირებით მონაცემები, რაოდენობის ფულია გამოყოფილი ათასწლეულების განვითარების პროგრამის ფარგლებში, ამ ყველაფერს დეტალებს ჩაშლილად რიცხვებში გამოცემა Forbes Georgia's რეიტინგებზე დაყრდნობით ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია გაგვაცნობს ტრადიციულად მარიამ დილამშვიდობისა. ანა, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს ურთიერთობას 25 წელი შეუსრულდა. 2017 წლის 23 აპრილს მეოთხედი საუკუნე შეუსრულდა, როგორც აღნიშნე. მას შემდეგ რაც ორ ქვეყანას შორის პირველი დიპლომატიური კავშირი დამყარდა. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ დაწყებული მძიმე სტარტისა და დინების საწინააღმდეგოდ ცურის მოკლე პერიოდის მიუხედავად პარტნიორობის მიმავალი გზა შეუქცევადი და მტკიცი აღმოჩნდა. საწყის ურთიერთობებს საბუძველი პოლიტიკური და თავდაცვითი საკითხების ირგვლივ ჩაეყარა, თუმცა მოგვიანებით თანამშრომლობამ თითქმის ყველა სფერო მოიცვა. ასევე ხაზგასასმელია ეკონომიკური თანამშრომლობაც და ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან გაწეული ფინანსური მხარდაჭერაც, რომელიც საქართველოსთვის ფუნდამენტურ როლს ასრულებდა. შედეგად კი 2000 წლიდან დღემდე ჩვენ ამერიკაში $1.5 მილიარდის პროდუქტი გავიტანეთ. მარიამ დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. არის ერთი მნიშვნელოვანი საკითხით საუბარია თავისუფალ სავაჭრო შეთანხმებაზე, რომელიც ჯერჯერობით შეიძლება ითქვას, რომ მაინც მომავლის პერსპექტივას წარმოადგენს. გეთანხმები, რადგან 2011 წელს ორივე ქვეყნის იმდროინდელი ლიდერი შეთანხმდა, რომ ამ საკითხზე მოლაპარაკებები დაიწყებოდა, თუმცა ჯერჯერობით რაიმე პროგნოზის გაკეთება არ შეიძლება სავარაუდოდ თარიღს ვერ განსაზღვრავთ. აქვე გეტყვით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს გამარტივებული სავაჭრო ხელშეკრულება სულ 20 ქვეყანასთან აქვს დაწესებული და ბოლო ორ მხრივი შეთანხმება თავისუფალი ვაჭრობის შესახებ სამხრეთ კორეასთან ძალაში 2012 წელს შევიდა. რაც შეეხება უშუალოდ სავაჭრო ბრუნვას ამერიკასა და საქართველოს შორის თუ კი რიცხვებს გადავხედავთ 2000-დან 2016 წლამდე ჯამში $1,512,000 ამერიკული დოლარის ოდენობის ექსპორტი და $3,120,000 იმპორტი განხორციელდა. მარიამ, თუ სფეროებად ჩავშლით ამ ყველაფერს, მაყურებლებსაც გასაგები რომ იყოს, იმპორტის ძირითადი წილი რომელ მიმართულებებზე მოდის, ესეც რო ვახსენოთ. ან ამერიკის შეერთებულ შტატებში იმპორტი ძირითადად მსუბუქი ავტომობილების, ხორცის, საკვები პროდუქტებისა და სამკურნალო საშუალებებზე ხორციელდება. ასევე ვფიქრობ, მნიშვნელოვანია რიცხვებში ჩაშლილად განვიხილოთ იმ ფულის ოდენობაც, რომელიც ამერიკამ ათასწლეულების განვითარების პროგრამის ფარგლებში სპეციალურად საქართველოსთვის გამოყო და რომელიც ჯამში $830 მილიონი ამერიკულ დოლარს უტოლდება. აღნიშნული თანხა კი განმავლობაში ასე ნაწილდება. 2005 წლიდან 2008 წლამდე $285 მილიონი დოლარი გამოიყო. 2008 წლიდან 2013-მდე $395 მილიონი, ხოლო 2013-დან 2018 წლამდე $140 მილიონი ამერიკული დოლარი. თუმცა 25 წლიანი მეგობრობა ამით არ სრულდება და წინ კიდევ ბევრი გამოწვევებისა და პერსპექტივების წინაშე დადგება როგორც საქართველოს, ასევე ამერიკის შეერთებული შტატები და როგორც ერთად, ასევე ცალ-ცალკე. უფრო დეტალური ინფორმაცია კი გამოცემა Forbes-ის ივნისის ნომერში შეგიძლიათ წაიკითხოთ. მადლობა მარიამ ადამიანს. გაიცანით ივნისის თვის ნომრის Forbes, რომელიც ზაზაფაჩულია თემ, უკვე ჩემპიონის ბეჯდით წარმოდგენილ ახალ სიმაღლეებზე მოგვიყვება. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ახლა რეკლამაზე, კიდევ ერთხელ დაგიბრუნდებით და საინტერესო ამბებს გაგაცნობთ. 2015 წლის 13 ივნისი საქართველოს ისტორიაში ტრაგიკული დღეა. წყალდიდობა მდინარე ვერეს ხეობაში მსხვერპლიდან გრევა გამოიწვია. სტიქიამ თითქმის მთლიანად გაანადგურა თბილისის ზოოპარკი. ცხოველების დიდი ნაწილი წყალდიდობას შეეწირა. გარკვეულმა ნაწილმა კი ვოლიერებს თავი დააღწია და ქალაქში გაიქცა. თბილისის ქუჩებში 5 ლომი, 6 ვეფხვი, 6 დათვი, 13 მგელი და სხვა ცხოველები აღმოჩნდნენ. კალაპოტიდან გადმოვიდა მდინარე მტკვარიც. სტიქიურ უბედურებას შეეწირა 21 ადამიანის სიცოცხლე. 200-ზე მეტი მოსახლე უსახლკაროდ დარჩა. დაღუპულებს შორის იყვნენ ზოოპარკის თანამშრომლები და მაშველებიც. წყალდიდობიდან რამდენიმე დღეში ლაგუნა ვერეს მიმდებარე ტერიტორიაზე ერთ-ერთ საწყობში დამალულმა ვეფხვმა 1 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2 საათიანი სპეცოპერაციის შედეგად ვეფხვის ლიკვიდაცია მოხდა. 13 ივნისის სტიქიის შედეგად სანახევროდ დაინგრა ვაკე საბურთალოს დამაკავშირებელი ესტაკადა. ვერეს ხეობაში მდებარე სახლები წყლის ქვეშ მოექცა. 2015 წლის 13 ივნისის ტრაგედია თვეების განმავლობაში საზოგადოების გამაერთიანებელ ძალად იქცა.
1895 წლის 13 ივნისს საფრანგეთში დასრულდა მსოფლიოში პირველი ავტორბოლა, რომელში გამარჯვების მთავარი ფაქტორი ცისწრაფე გახლდათ. რბოლა 11-დან 13 ივნისის ჩათვლით გაიმართა 1200 კილომეტრიან ტრასაზე პარიზი-ბორდო-პარიზი. ავტორბოლის 46 მონაწილედან 29 ბენზინის ძრავიანი ავტომობილით ასპარეზობდა, 15 ორთქლის, ხოლო 2 ელექტროძრავით აღჭურვილი მანქანით იყო ჩართული ამ ისტორიულ გარბენში. გამარჯვება ემილ ლევასორმა მოიპოვა. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრებთ სტარტაპ ბიტზე, რომლის მიზანიც არის ქვეყანაში არსებულ სტარტაპებს შორის კომუნიკაცია დამყარდეს და გამოცდილების გაზიარება მოხდეს. ეს კარგი შესაძლებლობა უკვე გარკვეულ ეტაპამდე წარმატებული სტარტაპების გამოცდილების გაზიარების და ერთიანი პლატფორმის შექმნისთვის, რომელიც რაღაც რამდენიმე კვირა პრინციპში არსებობს. უკვე რა შესაძლებლობებს და პერსპექტივებს იძლევა სტარტაპ ბიტზე, ამაზე შოთამ თავის სტუმართან ერთად გაგვაცნობს დამატებით ინფორმაციებს. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, დღეს ჩვენი სტუმარია მარიამ შარანგია, სტარტაპ ბიტსის პროექტის მენეჯერი. ვისაუბროთ ცოტა დრო გვაქვს და პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. რა არის სტარტაპ ბიტსი? ვიცით, რომ 4 თვის წინ დაიწყო და ვიცით, რომ ახლა იგეგმება ძალიან კარგი ღონისძიება. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. სტარტაპ ბიტსი არის საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ახალი პროექტი, რომელიც 4 თვეა შეიძლება ითქვას წარმატებით მიმდინარეობს. თვითონ სიტყვიდან გამომდინარე, სტარტაპ ბიტსი არის სტარტაპების გულისცემა და ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ მივყვეთ ჩვენი სტარტაპერების გულისცემას. სტარტაპ ბიტსის თვითონ მიზანი დაწყების დღიდან ყოველთვის იყო, რომ ჩვენი სტარტაპერებისთვის შეგვექმნა დინამიკა, შეხვედრები, სადაც მოხდებოდა ასთა მიმოცვლა, ცოდნის გაცვლა და ჩვენი მოწვეული სპიკერისგან იმ ინფორმაციის მიღება, რაც მათთვის ძალიან საინტერესოა. აქვე აღნიშნა, რომ მნიშვნელოვანია სტარტაპ ბიტსის ფორმატი, სადაც თავიდან სპიკერები იწყებენ მოკლე პრეზენტაციით, ხოლო შემდეგ დამსწრე საზოგადოებას ეძლევა საშუალება, რომ დასვან მათთვის, უშუალოდ მათთვის საინტერესო შეკითხვები და მიიღონ შესაბამისი პასუხები. წლევანდელ რა ამ კვირის ღონისძიებაზე გამომცვლელები იქნებიან ოპციოა AI და ტრიპექსი, ხო? პირველი გამომცვლელები იყვნენ სტარტაპ ბიტსის. იყვნენ. შემდეგში ვინ იგეგმებიან? შემდეგ ჯერჯერობით არ დავასახელებ, მე მგონი ჯობია წინა სპიკერებზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჯერ მოლაპარაკების პროცესში ვარ, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ საინტერესო სპიკერები გვეყოლება. წინა სპიკერებზე რა პრინციპით შეირჩა? ანუ მე მახსოვს, რომ აი მაგალითად ტრიპექსმა ვერ მოიპოვა დაფინანსება სტარტაპ საქართველოდან, ის დიდი 100,000-იანი დაფინანსება, თუმცა თქვენ ინოვაციების სააგენტოსგან აქ მოპოვებული, ხო? ანუ რა არის პრინციპი, რითიც არჩევთ? ანუ რაიმე ინდუსტრიის წევრობად, როცა ბევრი სტარტაპერი სიტყვაზე იმ ინდუსტრიიდან არის და მათთვის რელევანტური ინფორმაცია, თუ უბრალოდ წარმატება, თუ ორივე ერთად. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ჩვენ ვარჩევთ ამ სტარტაპების გამოცდილების მიხედვით, ცოდნის მიხედვით და იმის მიხედვით, რამდენად მნიშვნელოვანია ის ინფორმაცია, რაც მათ აქვთ დამსწრე საზოგადოებისთვის. ტრიპექსი ახსენეთ, ის არ იყო ნამდვილად სტარტაპ საქართველოს გამარჯვებული, თუმცა ჩვენი ბენეფიციარია და ვფიქრობდით, რომ საინტერესო იქნებოდა მისი გამოცდილების გაზიარება. ამის შემდგომ გამოვყოფდი ასევე, რომ ყავდა სავსეს დამფუძნებელი გუკა თაუბერიძე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო მისი გამოცდილების გაზიარება, რადგან იგი არ ოპერირებს ქართულ ბაზარზე და ამიტომ ძალიან დიდი ინტერესი იყო საზოგადოების მხრიდანაც და ძალიან უდავად პირადი კომუნიკაცია მოხდა. ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ თუ გუკა თაუბერიძე თავის გამოცდილება გაუზიარა, ესე იგი მარტო ტექნოლოგიურ სტარტაპებზე არ არის კონცენტრირებული, ხო? შეიძლება ფართო გაგებით ყველანაირი საქმის მქონესთვის, ოღონდ სტარტაპი იყოს, თუნდაც აგროტექნოლოგიური, მოვიდეს და დაესწროს. ნამდვილად ეს არის ჩვენი პრიორიტეტი, რომ იქონდეს ესეთი ცოდნა, არ აქვს ინდუსტრიას მნიშვნელობა, რომელიც საინტერესო იქნება ჩვენთვის. რა არის ოპციო AI? ეს არის ფინანსური, ასე ვთქვათ, დამხმარე, სპეციალური ხელოვნური ინტელექტი, რომელიც გვეხმარება ბიუჯეტის დაგეგმვაში, ანუ ფინტექის ნაწილია. მე მაინტერესებდა ბოლო დროს
ამ რეგულაციების ფონზე ხوار მოიკლო ფინტექ სტარტაპების რაოდენობა, თუნდაც ისინი, ვინც თქვენთან დადიან ინოვაციების სააგენტოში, ამ მიმართულებით რაიმე დინამიკას ვატყობ თუ არა? ისევ აქტუალურია ფინტექის ინდუსტრია პირიქით ძალიან ვითარდება და ჩვენი სტარტაპერები ცდილობენ რომ ლონდონში, ამერიკაში, სადაც ფინტექი უფრო მეტად არის კიდევ განვითარებული, წავიდნენ, წარადგინონ თავიანთი სტარტაპები და საკმაოდ წარმატებასაც აღწევენ საზღვრებს გარეთ. უკვე გვაქვს თუ არა რაიმე, ესე იგი, წარმატების ისტორია, რომელიც სტარტაპ ბიცის ფარგლებში დაიბადა, ანუ დამყარდა კომუნიკაცია ორ უცხო ადამიანს, ორ უცხო სტარტაპებს, მანამდე უცხო სტარტაპერს შორის და დაიბადა რაღაც ახალი. მიხარია რომ ამის მოყოლის შესაძლებლობა მაქვს. აი, ერთი კვირის წინ გქონდა live ჩართვა იყო სხვათა შორის შეგიძლიათ თვალი ადევნოთ ხოლმე. სადაც გიორგი არისონი იყო Shift-ის დამფუძნებელი, ჩვენი სტუმარი, მას 74 მილიონი აქვს აწეული, ამიტომ ის სტუმრობა ძალიან საინტერესო იყო. როდესაც მას ტური ჩაუტარეთ ტექნოპარკი დავათვალიერებინეთ, ასევე გავაცანეთ ის სტარტაპები, ვინც არიან განლაგებული ტექნოპარკში. და როდესაც მას კითხვა დაუსვით თუ დაინტერესებულა თუ არა უდესმე ქართულ სტარტაპებში ინვესტიციით, მან თქვა რომ აქამდე არა და ეს არის პირველი შემთხვევა, როცა 9 საათის წინ აღმოაჩინდა სტარტაპი, სადაც ფიქრობს რომ გააკეთებს ინვესტიციას დიდი. რომელიც ესწრებოდა. რომელიც ესწრებოდა და დიდი იმედი მაქვს რომ ეს შედგება. კი, ანუ ძალიან დიდი ფულის მფლობელი ადამიანია თვითონ ინვესტორია და ბევრი მენტორათაც საუკეთესო კანდიდატურა, რაც ამ სტარტაპს შეიძლება შეგვიძლია გავამხილოთ ამ სტარტაპის. ვაიფიშერი იყო კი ეს. ვაიფიშერი, კი. ვაიფიშერი გასულია უკვე საქართველოს ფარგლებს გარეთ, როგორც ვიცი, სამხრეთ ამერიკაში გააკეთეს რაღაცები. ძალიან კარგი მომავალი გეგმები სტარტაპ ბიცის რა არის? როგორც გითხარით, ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს სპიკერებთან, ასევე ვაპირებთ რომ მქონდეს უნივერსიტეტებში ხშირი შეხვედრები, იმიტომ რომ ტექნოპარკში არის შემთხვევები, რომ სტუდენტები ვერ ახერხებენ ამოსვლას, ამიტომ გვინდა რაც შეიძლება ხელშესახები პროექტი გქონდეს, მეტი დამსწრე გყავდეს, რომ რაც შეიძლება მეტი წარმატებული ისტორია გქონდეს სტარტაპ ბიცის ფარგლებში. ამ წუთას ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს, პროექტი არის გრძელვადიანი და იმედი მაქვს იქნება ასეთივე წარმატებული, როგორც აქამდე იყო. რამდენი დამსწრე არის ხოლმე საშუალოდ თქვენს ღონისძიებებში? რამდენი სტარტაპერი ყავს? ზოგადად საქართველოში 200-მდე სტარტაპერს ვალავდა ტექნოლოგიურად. თვალი ვადევნოთ და ყოველ პარასკევს ვიწევთ ხოლმე, მაგრამ სრული რაოდენობა არ ვიცი, ანუ 200-მდე. 200-მდე არის. დამსწრე საზოგადოება შეიძლება იყვნენ, რა თქმა უნდა, არა სტარტაპერების და უბრალოდ დაინტერესებული პირები. ზოგადად სტარტაპ ბიცზე დაახლოებით 150-დან 200 კაცამდე არიან დამსწრე საზოგადოება. ურმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. აუცილებლად მივადევნებთ თვალს მომავალ განვითარებას სტარტაპ ბიცის, გავუკეთებთ მედია მხარდაჭერას, ჩვენს ერთ-ერთი ძალიან პრიორიტეტული თემაა სტარტაპები და გვინდა, ასე ვთქვათ, სამეწარმეო ერთის მხრივ სამეწარმეო სულის განვევება და მეორეს მხრივ ინვესტორების დაინტერესება ამ პერსპექტიულ საქმეში. მაღალ რისკიან, მაგრამ მაღალ მარჟიან საქმეში და განვიხილეთ მოკავშირეთ. დიდი მადლობა. ჩვენ პრინციპში ანა შეგვიძლია რომ გადავინაცვლოთ უკვე დღის რიცხვზე, რომელსაც შოთა იგივე ლოკაციიდან წარმოადგენს. მარიამს განსაკუთრებული მადლობა ამ ყველაფრისთვის, მაგრამ არა, რჩება დრო. მოდი ვნახოთ შედარებით გრძელვადიანი ამინდი, შოთა დაუბრუნდება თავის ჩვეულ ლოკაციას და მაგრამ აქედანვე იტყვის ძალიან საინტერესო წარმოდგენილ დღის რიცხვს, რომელიც ერთ-ერთ კონკრეტულ კანონ პროექტს უკავშირდება. სულ მალე დაგიბრუნდებით.
ნელ-ნელა წამოიჩიტა კანონპროექტი, რომელიც საქართველოს მოქალაქეობის მიღებას ართულებს და ვითომ რთული დემოგრაფიული მდგომარეობის გამო ისობით უცხოელთათვის საცხოვრებელი ვადის 10 წლამდე გაზრდას ითხოვს. ის რიცხვიც დღევანდელი აქედანაა 10. ჯერ მოდი ემიგრაციაზე ვთქვათ. ბევრმა არ იცის, რომ 1992 წელს საქართველოში დაახლოებით 101,500 ბერძენი ცხოვრობდა. 10 წლის შემდეგ მათგან მხოლოდ 15,150 დარჩა, რაც 0.3%-ია საწყისი რიცხვის და 3/1000 და საერთოდაც 2002 წლისთვის საქართველოში 7-ჯერ ნაკლები ებრაელი, ბერძენი და უკრაინელი იყო დარჩენილი, ვიდრე 1999-ში. მაგალითად. თუ იმას გონია, რომ ამით საქართველოს მეტი მოიგო, ვიდრე წააგო, წარუდგენ სტენფორდის კვლევას, რომელიც ძალიან აშკარა ამბავს მეცნიერულად ცხადყოფს ორგანიზაციული მეცნიერების, ფსიქოლოგების, სოციოლოგების, ეკონომისტებისა და დემოგრაფების მიერ 10 წლების მანძილზე განხორციელებული დაკვირვება ნათლად აჩვენებს, რომ სოციალურად მრავალფეროვანი საზოგადოებები უფრო ინოვაციურები და განვითარებულები არიან, ვიდრე ჰომოგენური ჯგუფები. იქნება ეს კომპანიისა თუ ქვეყნის დონეზე. მაგრამ ახლა მთლად ამაზე არაა საუბარი. გასაგებია, რომ ამ კანონის ინიციატორები კვლევებთან და რიცხვებთან ცოტა მწყრალად არიან, სხვაგვარად ვერაფრით აუხსნი, როგორ გონიათ ვიღაც ჭკუის კოლოფებს, რომ დაბალ რიცხოვნობის პრობლემას ერი რიცხვის კიდევ უფრო შემცირებით მოაგვარებს. უშუალოდ ქართულ გენოფონზე ვისაუბროთ, ძვირფასებო, თუ აქამდე არ იცოდით, მინდა გახაროთ, რომ ჩვენ ქართველებს შობადობა ევროპაში საუკეთესო გვაქვს ირლანდიისა და ისლანდიის გამოყრებით. ხოლო ის ფაქტი, რომ ყოველწლიურად სულ უფრო ნაკლებნი ვართ, იმის ბრალი კი არაა, რომ გვეზარება, არამედ იმის ბრალია, რომ საქართველოში იბადებოდნენ და შემდეგ მუდამ სწუხდნენ ამაზე. აი მაგალითად 2013 წელს საქართველოში მეტი ადამიანი დაიბადა, ვიდრე გარდაიცვალა. მიუხედავად ამისა, ამავე წელს 2013-ში, როცა მეტი დაიბადა, ვიდრე გარდაიცვალა, საქართველო იყო იმ 19 ქვეყანას შორის, რომელთა მოსახლეობამაც წინა წელთან შედარებით იკლო. ეს კი იმას ნიშნავს, რომ წმინდა ემიგრაცია რომ არა, მოსახლეობა გაიზრდებოდა და არ შემცირდებოდა. გამოდის ჩვენ დემოგრაფიულ მდგომარეობას შობადობა კი არა, აქ შობაზე წუხილი ვნებს. თუ ჩვენ გვინდა უკეთესი დემოგრაფია, უნდა ვიფიქროთ ნამდვილი პრობლემების მოგვარებაზე და არა სულელურ კანონებზე, რომელიც მოსახლეობის დაბერებას, შესაბამისად, ეკონომიკური პრობლემების კიდევ უფრო გამწვავებას და კიდევ უფრო მეტი ხალხის წასვლას გამოიწვევს. ჩვენი დემოგრაფიული პრობლემის თავი მხოლოდ ეკონომიკა. ადრეც გვითხოვთ და ახლაც გავიმეორებ, რომ ასეთი უაზრო კანონების შემოქმედებს ბავშვი აინტერესებთ მხოლოდ დედის მუცელში, დაბადებული ბავშვი კი განგების ამარაა მიგდებული. ამასაც რიცხვებით დაგიმტკიცებთ, 2016 წელს ყოველ 10,000 ცოცხლად ჩობილ ბავშვზე 97 იყო ბავშვთა სიკვდილიანობა, 2015 წელს კი 120. ანუ ჩვენ საშუალოდ 2.5-ჯერ მეტი ბავშვი ვეცლება ხელიდან 5 წლამდე, ვიდრე განვითარებულ ქვეყნებს. რაც შეეხება დაუბადებელ ბავშვებს, ჩვენ მსოფლიოში მოწინავენი ვართ შერჩევითი აბორტებით, 10-ში ერთი გოგონა შერჩევითი აბორტის მსხვერპლია, ამაჩვენებელში მსოფლიოში საპატიო მე-7 ადგილს ვიკავებთ, იგივე გაეროს მოსახლეობის ფონდის კვლევით, რომელსაც ეს ამ კანონის შემოქმედები ციტირებენ, სელექციური სქესით განპირობებული აბორტების შედეგად 1990-დან 2010 წლებამდე საქართველოში 25,000 გოგო გაქრა. რაც პირველ რიგში სწორედ მავნე ფილოსოფიის ბრალია, რომელსაც ქართულ სულად და ერის გადამრჩენლად ვიფუთავენ. ლოგიკას რომ შევეშვათ, რიცხვები არ ტყუიან. თუ გვინდა ევროპის მასშტაბით ერთ-ერთი საუკეთესო შობადობის ქვეყნის ანუ საქართველოს მოსახლეობა გაიზარდოს შემცირების ნაცვლად, მაშინ უნდა ვიფიქროთ ეკონომიკურ და სოციალურ გარემოზე და არა თვალის ამხვევ სულელურ კანონებზე, რომლის ფესვით ჩვეულებრივი პოპულიზმია, რომელიც კიდევ უფრო ურთულებს აქ ცხოვრებას მათ, ვინც დარჩენა ვარჩიეთ. მადლობა. მადლობა შოთას. ხო. მადლობა შოთას, დღის რიცხვის სულ ვერსიას ნახავთ ჩვენს ვებზე, სულ რამდენიმე წუთში, bm.g. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე, ვიზრუნებთ შემოსავლებზე, უფრო სწორად.
ამ პატარა ტელევიზიისთვის. ანუ დემოგრაფიაზეც მათ შორის დიახ და შესაბამისად იგარს ახლა რეკლამაზე გავალთ დემოგრაფიაზე ვიზრუნებთ, მაგრამ ნუ ესე. მე დააკვირდით, ხო, შემდეგი მინიმუმ 7-8 წუთის განმავლობაში რა ხმები იქნება საქმიანი დილაში და დარწმუნდებით ჩვენი სიტყვების ჭეშმარიტებაში. რეკლამის დროა TV პირველზე. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრობთ საქართველოს ცხვრის ექსპორტ-იმპორტთან დაკავშირებულ გამკაცრებულ წესებზე. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, უცხო ქვეყნიდან შემოყვანილი ქართულ ცხვარში შერევა, სხვა უცხოური ცხვრების და მის ექსპორტზე საქართველოს სახელით გატანა განსაკუთრებული სიმკაცრით დაისჯება. ლევან დავითაშვილის განმარტებითვე, მოსალოდნელი ცვლილებების მიზანი ქართულ მეცხვარეთა და ფერმერთა ინტერესების დაცვა. რა პრობლემებს ქმნის ქართულ ცხვარში ცხვარი შერევა და მისი ქართულად გასაღება, რამდენად მოაგვარებს ცვლილებები კანონში და მკაცრი სასჯელი ამ პრობლემას, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ბექა გონაშვილს, საქართველოს მეცხვარეთა ასოციაციის თავმჯდომარეს და უტა ციკლაურს ფერმერს მასპინძლობთ სტუდიაში მოგესალმებით. გადაწყვეტილებამ არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია სოციალური ქსელის და ზოგადად საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლებს შორის, თუმცა ეთყობა ყველას გამორჩა რამდენიმე თვის წინ სწორედ უტა ციკლაურის და ბექა გონაშვილის სტუმრობა საქმიანი დილის სტუდიაში და ამ თემის პრობლემატურ მხარეზე საუბარი რამდენად გამოეხმაურა მთავრობა თუნდაც რამდენიმე თვეში მათ მიერ დაყენებულ საკითხებს სწორედ ამითი ეს იქნება ჩემი პირველი კითხვა ბექა გონაშვილთან დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ ბექა ხო ოპერატიულობას ზოგადად არ უჩივით ჭყალებში საქართველოში, მაგრამ ფაქტია, რომ ხმა გაგონილ იქნა. რა გადაწყვეტილება ეს რეალურად რას უწყობს ხელს გისმენთ? სმენელებს, მაყურებლებს და ამ შემდეგ. მე მინდა გითხრათ, რომ ეს ხმა ალბათ მრავალი წლის წინაც უნდა გაგებულიყო და რამდენიმე თვის წინ, იმიტომ რომ ჩვენ არაფერს არ მოვითხოვდით, ისეც რაც ასე ვთქვათ, ან კანონგარეში არის, ან რისი მოთხოვნის არანაირი უფლება არ ქონდა. საქმე იმაშია, როდესაც საქართველოში შემოდის უცხოეთიდან ცხვარი იქნება, ძროხა იქნება და ასე შემდეგ, ამ საქონელს გააჩნია საიდან შემოყვავს. ევროპიდან როცა შემოდის, კიდე რაღაცა ალბათობა არსებობს იმის, რომ მას ვეტერინარულად კარგ მდგომარეობაში არის. მაგრამ ის მეზობელი ქვეყნები, საიდანაც ჩვენთან გახშირებული არის იმპორტი და წელს გეტყვით, რომ არასდროს ასეთი ფაქტი არ მოხდა, რომ აზერბაიჯანში გადიოდა ყოველთვის აქედან ცხვარი და ძროხა, მაგალითად 2010-2011 წლებში 109,000 სული ძროხა იყო გასული. რამდენი? 109,000 სული ძროხა იყო გასული დასაკრავად აზერბაიჯანში. წელს გეტყვით, რომ შემოვიდა აზერბაიჯანიდან ცხვარი. და შემოდის საქართველოში დასაკლავად და ანუ მე შესაძლოა უნდა შესაძლოა არა შიდა მოთხოვნა არაფერ შუაში არ არის საერთოდ ეს არის უბრალოდ ის ფაქტორი რომ წეღანად ანუ იმ თემას დავასრულებ ზუსტად ვეტერინარულ კუთხით რაც არის მნიშვნელოვანი აი ამ ქვეყნებში ვეტერინარული მდგომარეობა არის უარესი ვიდრე უბრალოდ ვიდრე ჩვენთან. ჩვენთან წლების განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო 5 წლის განმავლობაში, მთავრობისგან იხარჯება ძალიან ბევრი ფული. ეს ფული არის თქვენი, ჩემი, უტასი და ასე შემდეგ. ჩვენი ბიუჯეტიდან ფული იხარჯება მილიონებით ლარი იმისთვის, რომ ცხვარი, ძროხა და სხვადასხვა ცხოველები იყვნენ აცრილი და დამუშავებული სხვადასხვა დაავადებებზე, ხო? ანუ თქვენ როდესაც შემოყავთ ასეთი საეჭვო ქვეყნიდან საქონელი და რომელსაც საეჭვო პირობები აქვს გავლილი, რომ მე თვითონ შემსწრე რომ სომხეთიდან ცხვარი შემოვიდა ერთ დღეს კარანტინში მოხვდა, მეორე დღეს მანქანას დაეტვირა, შემოვიდა და იმას ეწერა რომ 21 დღიანი კარანტინი გაიარა, ანუ ეს გაკეთდა გაყალბებით. იქ ხდება ასეთი რაღაცა. აქედან გამომდინარე ეს ცხვარი რომ შემოვიდა და შეურიეთ თქვენ აქ სხვა ადგილობრივ ცხვარში, ან იმ ტერიტორიაზე მოხდა მისი, ასე ვთქვათ, დაკარანტინება, დაბანაკება, რომელიც არის მინდორი და არ არის ის კარანტინა შემოსაზღვრული და არ მოხდა მისი გასვლის შემდეგ მისი დეზინფექციაც, ეს არის დიდი რისკის ქვეშ, აყენებს იმ მოსახლეობის ცხვარს, ან ჩვენ ცხვარს, რომელიც შემდეგ ამ ტერიტორიაზე მოუწევს და გაივლის. ამიტომ ჩვენ ამისი ძალიან ბევრი ფაქტი, ვიდეოც არის გადაღებული და ბევრი სხვა ფაქტი, ძალიან წლების განმავლობაში ყოველთვის ვაწვდით სოფლის მეურნეობის სამინისტროში ხელმძღვანელ პირებს. პრობლემა არის დაავადება ერთ-ერთი
ერთ-ერთი. ჩვენთვის დიდი რისკია, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ახლა ჩვენი რაღაცა მოსაზრება, რომ იცი შეიძლება ჩვენ აღ დაავადება შემოგვიდეს. ჩვენ ორი ახალი დაავადება მივიღეთ საქართველოში. ეს არის ყვავილი და ეს არის ცხრის ჭირი, რომელიც ადრე არ ქონია. და უშუალოდ ამ პრობლემას ვერ დაუპირისპირდებით, აი ცხრების შემოსვლა რო არ აუგზავნოთ სიტყვაზე და არ აუგზავნოთ. არც ეს აი ეგ არის ზუსტად რომ ამას ეს ვერ გაიგო ეტყობა ხალხმა და მაგით წავიდა ქილიკი. აქ არაფერი არ აუგზალია. ზოგი აქ რაღაც იმ დონეზე ჩავიდა რომ რაღაც ცხრებს შორის სექსის აკრძალვაზე აკეთებდნენ კომენტარს. ეს აბსურდია. შორის სექსი აიგზავნოს. ეს აბსურდია, ამაზე არ არის აქ საუბარი. საუბარი იმაზე რომ ცხვარი რომელიც საქართველოში შემოვა ან თუნდაც გავა ჩვენიდანაც, ის უნდა იყოს შესაბამის პირობებში მოქცეული, იმიტომ რომ თქვენ თუ მაგალითად დღეს ისარგებლებთ შემთხვევი და აქედან თუნდაც საქართველოსთან თქვენ ცხვარს, ავანტყოფ ცხვარს საქართველოსთან გაუშვებთ, ეს გვიფუჭებს საქმეს ყველა დანარჩენ მეცხვარეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზე სახელმწიფოც პასუხისმგებელი არის და მეტნაკლებად ჩვენც. ანუ შემოსვლის და გასვლის წინ ეგრეთ წოდებულ კარანტინში უნდა მოვაქციოთ სხვა. ეს კონკრეტული შემთხვევაც მოხდა, ასე თქვათ, 2 კვირის წინ ზედ მე თვითონ რომ მოდიოდი ზეწავდექი აზერბაიჯანიდან იმპორტირებული ცხვარი იცლებოდა მანქანები და პირდაპირ სამანქანო გზიდან ხედავდი ამას. ახლოს რომ მივედი, დავინახე მე უფრო რუსული ცხვარი მეგონა, იმიტომ რომ მეგონა რუსეთიდან შემოვიდა. აღმოჩნდა რომ იყო აზერბაიჯანიდან, რომელიც იმ დროს წესდა კანონით კარანტინში რომ მდგარიყო ბოლნისის რაიონში. ანუ კანონიც იყო დარღვეული, წესიც იყო დარღვეული და ყველაფერი. და ეს არის რისკი, იმიტომ რომ ეს ცხვარი სადაც იცლებოდა, იქვე 400 მეტრში არის ერთი საბინაოა, ცხვარი დგას იქ ჩვეულებრივ და აგებს პასუხს იმაზე, რომ ეს დრო ნამდვილად კარანტინში გაატარონ ცხრებმა. ეს არის სურსათის უნებლობის ადგილობრივი სამსახურების დაკვირვების ქვეშ უნდა იყოს. იმათი პრეროგატივა არის. მაგრამ არა. ხო, ну, ეს რატომ მოხდა და როგორ მოხდა და ამას რა შედეგები მოყვა, ეს სხვა თემა არის, მაგრამ ფაქტია, რომ ის რასაც ჩვენ წლების განმავლობაში ვიძახოთ, რომ ეს ასრულდება და ასე ხდება, ეს ზედ ფაქტი დავინახეთ 2 კვირის წინ იყო დაახლოებით ეს და როცა მივაწოდეთ სამინისტროს მინისტრს სურათები და ყველაფერი, მე მან ასე ვთქვათ, მოხდა ეს რეაქცია უკვე მთავრობის, იმიტომ რომ ეს იყო აშკარად მტკიცებულება იმისა, რაც ჩვენ ვამბობთ. მე მაინც შენ ახსენე რა მოყვა ამ თემას. ერთია როგორც ასოციაციის ხელმძღვანელის და თან ბიზნესში ჩახედულის პოზიცია, ფერმერის პოზიცია, მეორე არის კიდევ რომ არც უტამ დაგვაკლო, ასე ვთქვათ, სიტყვები და შეფასებები წინა ეთერებში აქედან გამომდინარე. მაინც რატო დაგჭერდა შტაბ-შტილება, რომ არასწორად მოხდა ამ კანონის ახმა. ხა ჩვენ ცოტა უტრირება და ნახევრად ხუმრობით თქვით იგივე. სექსზე ცხრებს შორის, მაგრამ შენი აზრით რა იყო მიზეზი? არ წაიკითხეს სწორად ბოლომდე, ვერ ხვდებიან რეალურად რას ითხოვს თუნდაც პროფილური ასოციაცია თუ რა შეესაბამება? მოგესალმებით. ალბათ უფრო ჩაწდომა არის უფრო მეტი პრობლემა ამ ყველაფრის, რასაც ბექა საუბრობს, რასაც ჩვენ საუბრობთ ამდენი ხნის განმავლობაში ამ პრობლემებზე რა. ალბათ უფრო მეტი ინტერესი რომ გამოეჩინათ ჩვენ პრობლემებთან დაკავშირებით, უფრო ყველაფერი ნათელი გახდებოდა თუ რა გვიჭირს და რას ვითხოვთ, ასე ვთქვათ. ბუნებრივად ჩდება ის კითხვა, თუნდაც რაც შოთამ დასვა, რომ როცა შემოდინებაა მეზობელი ქვეყნებიდან საკონდისო ამ შემთხვევაში ცხვარზე არის საუბარი, თან ამის პრეცედენტი არ ყოფილა, სტატისტიკაც მოიყვანე პირიქით. ჩვენ უკეთებდით იქით ექსპორტს. ფაქტია, რომ კონტროლი ვეტერინარულ დონეზე იქ ადგილზე არათუ ხდება, არამედ საერთოდ ფუშინგი ხო არ არის, რომ ხوار ხდება ის მომენტი, რომ ექსპანსია არის ერთის მხრივ მეზობელი ქვეყნისა. მე გეტყვით, რომ ჩემთვის დღემდე ჯერ ამოუხსნელია ზუსტად კითხვაზე პასუხი გავცე, რატომ აზერბაიჯანიდან იმპორტ საქართველოში, იმიტომ რომ იქ დღესდღეობით დაახლოებით დღის 11 მანათი ხორცი. რაც ფასში, ასე თქვა, ჩვენსაზე, არა, ძალიან ამკვი აღარ აჭარბებს, მაგრამ ნუ აჭარბებს ჩვენსას, ხო, რაც არ უნდა იყოს, მაგრამ რატო ხდება, იმიტომ რომ ეს ცხვარი რო შემოიყვანოთ თქვენ საქართველოში, უნდა განაბაჟოთ, ესე თქვა, თუ თქვენ საქართველოსთვის გინდათ, ხო? და თუ თქვენ მის მხოლოდ რეექსპორტი უნდა განახორციელოთ, მაშინ აქ არის ერთი საკითხი. თუ თქვენ ამ საქონელს შემოიყვანთ და დაკლავთ, ხო,
მაშინ მას ის არც კარანტინში აღარ უნდა მდგარიყო და ის პირდაპირ უნდა დაკლულიყო და წასულიყო ექსპორტით, მაგრამ აქაც ერთი რაღაცა გასთვალისწინებელი. დაკლული არა, ცოცხალი თუ შემოვიდა და თქვენ აქ დაკლებთ საქართველოში, ხო? ის კარანტინში აღარ უნდა მოსწავდეს, ის პირდაპირ სასაკლაოში უნდა მივიდეს და იქ უნდა დაიკლას. ასეთია რეგულაცია. მეორე შემთხვევა, როდესაც თქვენ შემოყავთ სანაშენე კოდით, ამ შემთხვევაში თქვენ დეგრეს არ ეხდით. მაგრამ მე ვერავინ ვერ მეტყვის, რომ ეს სხვა საქართველოში შემოყვანილი იყო სანაშენე მიზნით, იმიტომ რომ კომპანია ვინც შემოიყვანა, ის არის ექსპორტით დაკავებული და აი ამ წლების განმავლობაში აკეთებდა, ასე ვთქვათ, ამ შემოყვანა გაყვანებს, ხო? აქედან გამომდინარე, მე ვერავინ ვერ მეტყვის იმას, რომ ეს სხვა შემოიყვანა საქართველოს სანაშენედ. აზერბაიჯანული სხვა საქართველოში სანაშენედ ამ რაოდენობით არც აზრს არ ყოფილა. თუნდაც იმ საბჭოთა კავშირის დროს, როდესაც საზღვრები ღია იყო და ასე ვთქვათ მაშინ ხდებოდა თუნდაც შემოყვანა, იმიტომ რომ მე ვიცი პაპაჩემ ერთხელ აზერბაიჯანიდან ერთმა კაცმა ორი ყოჩი გვაჩუქა და პაპაჩემს ყავდა ის და ასე ვთქვათ სანაშენ, იმიტომ რომ იმას მეტი დუმა აქვს და რაღაც ესე ვთქვათ პაპაჩემა შეარჩია ეს ორი ყოჩი დაიტოვა თავის ფარაში, მაგრამ ეს იმას ვერავინ ვერ დამარჯერებს, რომ მთლიანად იქიდან სანაშენე პირუტყვებაცამ შემოიყვანოს და აქ მის მოაშენოს, იმიტომ რომ მას საკმაოდ სუსტი ფეხი აქვს. არ აქვს ძლიერი ფეხი, ამიტომ ის რომ ტანა დიდია, კარგია, მაგრამ იმ გადაადგილებას, რასაც ჩვენ დავდივართ, იმას ის სხვარი ვერ გაუძლებს. თუმცა ეს ისედაც ცხადია და ვიცით, რომ ეს სხვარი სანაშენე გატანა ექსპორტზე საქართველოს სახელით იქნება კონტროლირებადი, რეგლამენტირებული მეთვალყურეობის ქვეშ. ისევ სურსათის ეროვნულ სააგენტოზეა, ბექას საუბარი, რა ფორმით ხდება და როგორ ხდება, შეიბღალა ქართული ცხვრის სახელი ამ სტუდიაში თქმულა ეგ ამბავი, სწორედ აი ამ შემოყვანილი თუ გნებავს უკვე ასიმილირებული, არ ვიცი, არეული ამ ამბებიდან გამომდინარე. გავიგე პრობლემა შემოყვანის, მაგრამ ექსპორტთან დაკავშირებით როგორ ვაკონტროლებთ საიმისოთ, რომ სახელი არ გაუტყდეს საკმაოდ აქტიურ ბაზარს. მთავრობის 53 დადგენილება 3 თებერვალს იქნა წელს მიღებული, სადაც არის დადგენილი საკარანტინო პირობები და წესები, თუ რას უნდა აკმაყოფილებდეს ის, რომ თქვენ სხვარი გაუშვათ ექსპორტზე. თუმცა მე ვიტყოდი, რომ იქ იმპორტზეც არის საუბარი და ჩემი აზრით ზუსტად ის პირობებია მაინც კიდევ გადასახედი, ზოგიერთ შემთხვევაში ასევე გასამკაცრებელიც, იმიტომ რომ არ მოხდეს ზუსტად ის, რასაც თქვენ ამბობთ. მე წეღანას ვთქვი, რომ ვიღაცამ შეიძლება ისარგებლოს იმითი რომ თვითონ უშუალოდ მეცხვარეები ბატონ გიორგი არ არიან ასე ვთქვათ საბოლოო კლიენტებთან ურთიერთობაში ხო აი თუნდაც უტა არის ის მან ვთქვათ ინგლისური რომ ვთქვათ რაღაც არაბი რომელიც აქ ჩამოვიდა მას ეურთიერთობს პირადად და მასთან ქონდეს პირდაპირ ურთიერთობა ასევე საბუთომანი ეს საკითხი ეს კარანტინების საკითხიც არის ისეთი საკითხი რომელსაც ყველა მეცხვარე ამას თვითონ ვერ შეძლებს და ვერ აკეთებს და ვერ ახორციელებს აქედან გამომდინარე არიან ესე ვთქვათ რაღაცა პლიადა კასტა რომელიც აკეთებს ხოლმე დოკუმენტაციას და ასე თქვა დარბის დოკუმენტაციას. შუამავლები ბექა? შუამავლები, დიახ, შუამავლები. რა ხალხია უტა ეს რა კატეგორია? კონდა მას შეხება. და იმიტომ ვიცი. ეს ხალხი არის ან ჩვეულებრივად ესე რომ ჭყალებში ვაჭრები, რაც ქვია, რომლებიც არიან დაინტერესებული, მოკლედ მიდიან ფერმებში და მაქსიმალურად დაბალ ფასში, რადგან მათ დაუშვათ ფერმერს აქვს ინფორმაციის ნაკლებობა რეალურ ბაზართან შედარებით, რა ფასში შეიძლება რომ გაყიდოს სხვარი, ესენი ცდილობენ რომ მაქსიმალურად დაბალ ფასში აიღონ ეს სხვარი და შემდეგ ამ პირველ ხელთან თვითონ მოახდინონ ამ ცხვრის რეალიზაცია რა. აი ესეთი ხალხია. ხო არ თვლი, იმიტომ რომ ეს სიტყვა ვაჭრში სულს ვერ ხედავ ჯამში. არც ამ ადამიანებს არ ვაკნინებ, მაგრამ ხო არ თვლი რომ მიუხედავად იმისა რომ არ არის დრო, ნაკლებია რესურსი, არასდროს ცალია ფერმერებს, რომ შემოვიდეს ინგლისურის თემა, პირდაპირი კონტაქტები, იგივე ბიზნესმენებთან, ანუ იქნებიან ეს არაბები თუ სხვა ჯურის ხალხი. აი ამაზე თუ გიფიქრე. კი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში დროის უქონლობა, ასე რომ ვთქვათ, არის ყველაზე დიდი პრობლემა, იმიტომ რომ მეცხვარე ფერმერი მთელი თავის დროს ახმარს და ატარებს იმ თავის საქმეს. კი ბატონო, აქედან გამომდინარე აღარ რჩება დრო, დაუშვათ სადღაც მივიდეს გაიგოს რა ფასი აქვს, ან ვინ უფრო ძვირად ყიდის და ასე შემდეგ, ხო?
აქედან გამომდინარე ესენიც ძალიან ესე ვთქვათ სარგებლობენ ამ ყველაფრით და მაქსიმალურად ცდილობენ რომ დაბალფაში შეიძინონ და ვიცით რა არის მან არ არის არაფერი დასაძრახი და ეს ვიღაცასთან პირიქით ხო რა თქმა უნდა მაგრამ აქ საუბარი ერთ რაღაცაზეა რასაც მე ყოველთვის ვიზახი ხოლმე და მას პირდაპირაც მithქვავს იმიტომ რომ ეს ადამიანები ხშირად შეიძლება დაკავდნენ თქვათ ეხლა ცხრით დაკავებულები ხვალე შეიძლება კალკოტკების იმპორტი დაიწყონ ან სხვა თემა ხო აქ კონკრეტულად ხო არა პრობლემა არ არის ეგ ჩემთვის არც დასაძრახია პირიქით მივესალმები უბრალოდ აქ საუბარი იმაზე რომ ასეთ ადამიანებმა შეიძლება იმ დროს დაუშვან ან უნებლიეთ ან მიზნობრივად შეცდომა და მოხდეს ის რაც შეიძლება რომ აქაც წეღანაც ითქვა რომ თქვათ გავიდეს საქართველოსთან ცუდი ცხარი ამას სახელი ეს სახელის გატეხვა მას ხვალ-ხვალზევით აღარ ეხება ეს გვეხება ჩვენ ამაში არის საქმე და ამაში არის დიდი განსხვავება ამიტომ ბექა და უტა ჩემი ბოლო კითხვა უტა თქვენგან დავიწყოთ და ბექამ რომ რეზუმირება გაუკეთოს ჩვენს საუბარს ის გზავნილი გარკვეულწილად იქნა გაგონილი ხელისუფლების მხრიდან ისიც ვიცი ჩვენი პირადი საუბრებიდან გამომდინარე გასაკეთებელი კიდევ ბევრია დღეს რაზე აქვს ყველაზე მეტად ყურადღება მისაქცევი გნებავთ კანონმდებელს და გნებავთ აღმასრულებლებს ხელისუფლებიდან ალბათ ყველაზე მეტად ყურადღება უნდა მიაქციონ თვითონ ამ ხალხის შრომა წვალებას რა იმიტომ რომ თუ ეს ადამიანები თავის ნაშრომს დანაწვალებს დაუშვათ იმფაში ვერ გაყიდიან არაფაშიც ეს შრომა წვალება მათთვის დასაფასებელი იქნება დადგება ძალიან დიდი პრობლემები რა უამრავი ადამიანი ვიცით რომელმაც დაანება ამ საქმიანობას თავი იმიტომ რომ აღარ უყირდა ამ საქმის კეთება იმიტომ რომ ცხვრის რეალიზაცია ძალიან დაბალ თანხებთან არის დაკავშირებული მატყლი ფაქტიურად გაჩერებული არის და არ იყიდება იმიტომ რომ 30 თეთრი არის დაახლოებით მატყლის ფასი ჩასაბარებელი ტრასების პრობლემები არის რომელიც მოსაგვარებელი არის კიდევ და არის უამრავი სხვა პრობლემები რა ამ ყველაფერს თუ დაუშვათ არ მიექცა ისეთი ყურადღება როგორიც ჩვენ ამ საქმის კეთებისთვის გვჭირდება ძალიან დიდი პრობლემების წინაშე ვიქნებით რა კომუნიკაცია თუ არის ბექა და რეზუმირება რო გავაკეთოთ თქვენი ზოგადად ვიტყვი რომ უტა რასაც ამბობს ყველა რა თქმა უნდა ყველაფერში ვეთანხმები დავამატებ უბრალოდ ძალიან ესე რომ საჭირო და აუცილებელი ახალ ტექნოლოგიებზე გადასვლა ჯიშების გაუმჯობესებაზეც მუშაობა როგორ შეიძლება რომ ჩვენ უფრო წინ წავიდეთ და დავიხვეწოთ იმიტომ რომ ჩვენ სხვანაირად ბევრ გამოწვევას მსოფლიოში ვერ უპასუხებთ ეს ერთი მეორე ამ საკითხებზე ძალიან ყოველდღიური ესე ვთქვათ ინტენსიური ურთიერთობა გვაქვს უკვე სოფსუნოს სამინისტროსთან საბედნიეროდ ბოლო თვეების განმავლობაში ეს დამოკიდებულება არის ძალიან თვალშისაცემი და ესე ვთქვათ მხარდაჭერა ჩვენ ხვალეც გვაქვს შეხვედრა სამინისტროში ზუსტად აი ამ ახალ სიახლეების დანერგვასთან დაკავშირებით მეცხვარეობაში და შემიძლია გითხრათ რომ ბევრი საქმე გვაქვს ჯერ წინ გასაკეთებელი თუმცა მე მინდა განსაკუთრებით მადლობა მოუხადო როგორც მთავრობას ისე მინისტრს და პირველ რიგში მე მინდა მადლობა მოიხადოთ თქვენ და სხვა მედია საშუალებებს, ვინც ამ წლების განმავლობაში გვერდში გვედგა და ახმოვანებდა იმას, რა პრობლემებიც ჰქონდა. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ესეთ დიდი დაპირისპირება გამოგვივიდა ფაქტია სხვა ძალებთან და ამ დროს თქვენ შეძელით ის, რომ ჩვენი აზრი ყოველთვის ყოფილიყო, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში და ამისთვის თქვენ განსაკუთრებით დიდი მადლობა. რაც შეეხება ჩვენ შეგვიძლია დავიფიცოთ, რომ საომავლოდ გაცილებით ბევრ სიახლეს და ვთქვათ, კარგ ამბავს შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ ეს მთავრობის ეს მიდგომა ჩვენს მიმართაც არის ჩვენ მხრიდაც ვალდებულება, რომ გაცილებით მეტი რამე უნდა გავაკეთოთ. ჩვენს კოლეგებთან თუ კონკურენტებთან ვინც არ უნდა იყოს წარმატებებს გისურვებთ, მე ვადასტურებ, რომ საქართველოს მეცხვარეთა ასოციაცია, ქართველი ფერმერები, მთლიანად ახალგაზრდა თუ ზრდასრული და ასაკში მყოფი მეცხვარეები ჩვენი მეგობრები არიან, თემა ჩვენთვის საინტერესოა. მე ვამაყობ ამ ურთიერთობით, ვამაყობ თქვენთან მეგობრობით და წარმატებებს გისურვებთ, თქვენი ხმა ყოველთვის იქნება გაგონილი, დარწმუნებული ბრძანდებოდეთ და დღევანდელი საუბარი, თუნდაც ნაწილობრივი საუბარი იმ ახალ ინიციატივაზე, თქვენი წინა აქტიურობის შედეგია და ამიტომ
აგერ ბურთი და აგერც მოედანი. უბრალოდ მოედანი. ბურთი ჯერ არა გვაქვს. ბურთი ამ შემთხვევაში გადადის ბექა ბაციკაძესთან, რომელიც შემოგვიერთდა ზეზეურად ცხადია, დიდი ხანია უკვე იშრომობს. დაახლოებით 2 საათია იმყოფება ტევ პირველის შენობაში და ამზადებს საქმის კურსს, აი არ უძინია მთელი ღამე, იმიტომ რომ რა ვიცი, უამრავი თემა აქვს ბლოკჩეინიდან დაწყებული. გამოვა რომ მე უნდა დავანოს, არ მინდა, ხალბატონებო და ბატონებო, ბექა ბაციკაძე საქმის კურსის წამყვანი. მივესალმე მაყურებელს. ბექას და უთას წარმატებებს უსურებ. მართალი ხარ გიორგი არ მიძინია, დილით გულშემატკივრობდი ზაზაფაჩულიას, ალბათ ყველა ისეც ქონდა საშუალება უყურა თამაშს დილის 5 საათიდან და მილოცვები ზაზას, რა თქმა უნდა, მის გულშემატკივრებს მთელ საქართველოს პრინციპში. რაც შეეხება საქმის კურსს 15 საათზე ზუსტად ვისაუბრებთ აუდიტის სამსახურის დასკვნაზე, ამ მიმართულებით რამდენიმე ჩართვა ქონდა თელარაგელანტიას. დღეს სახელმწიფო ავტოპარკის მიმართულებით აღმოჩენილ დარღვევებზე გავამახვილებთ ყურადღებას ზუსტად 15 საათზე საკმაოდ ვრცელი ინფორმაცია, რომელსაც თქვენთვის თელარაგელანტი ამზადებს, ასევე სპეციალური რეპორტაჟი სვანეთიდან. დავით ჯალაღონიამ იმოგზაურა სვანეთში ნენსკრა-ჰესის თან დაკავშირებით გარემოზე ზემოქმედების შეფასების დეტალებს გაგაცნობთ, ასევე რა მასშტაბის სამუშაოები გეგმება მდინარეებზე, ძალიან საინტერესო რეპორტაჟია და ასევე ბლოკჩეინი, გიორგი მახსენა უკვე ამ მონაწერები უძრავი ქონების შესახებ ბლოკჩეინის სისტემაშია, 200,000-ზე მეტი ამონაწერი მოხდა უკვე ბლოკჩეინში, ეს პროექტი ასე თქვა წარმატებით მიმდინარეობდა, შეფასებებს ზუსტად 15 საათზე მოვისმენთ. კიდევ მიმდინარე თემები ბიზნესიდან და ეკონომიკიდან 15 საათამდე რაც განვითარდება და 22 საათს და 20 წუთზეც ვართ მთავარი მოვლენების საქმის კურსში. სამინისტროები, რომელთა ბალანსზე აღრიცხულია ისეთი ავტოსატრანსპორტო საშუალებები, რომელთა გამოყენება მთელი წლის განმავლობაში არ მომხდარა. უწყებები, სადაც ზოგიერთ ავტომანქანაზე არ ხდება საწვავის ლიმიტების განსაზღვრა და საბიუჯეტო ორგანიზაციები, სადაც გაპიროვნებული ავტომობილებით თანამდებობასთან შეუსაბამო სარგებლობის ფაქტები ფიქსირდება. სახელმწიფო ავტოპარკთან დაკავშირებით აუდიტის სამსახურის მიგნებები საქმის კურსში. რას ითვალისწინებს ნენსკრა-ჰესის გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი და რა მასშტაბის სამუშაოები გეგმება მდინარეების ნენსკრასა და ნაკრას ხეობებში. სპეციალური რეპორტაჟი სვანეთიდან. 200,000-ზე მეტი ამონაწერი ბლოკჩეინში, როგორ მიმდინარეობს 20 თებერვლიდან დაწყებული პროექტი და გაიზარდა თუ არა სისტემის მიმართ სანდოობა. ვიყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ზუსტად 3-ზე, ტევ პირველზე. ესეც ასე, დღევანდელი საქმიანი დილა შესრულდა. ბექა ბაციკაძეს წარმატებებს უსურვებთ. თქვენ რამდენჯერმე ნახეთ უკვე ქალების ნარატივის ანონსიც. სულ 10 წუთში გელით ეს გადაცემა პირდაპირ ეთერში ტრადიციულად გამორჩეული და გემოვნებიანი რესპონდენტებით, რომელთაც კვანცა ლაღიძე უმასპინძლებს. მე დროებით კი არა და ხვალდილამდე გემშვიდობებით. წარმატებები ქართულ ჩემპიონებს, წარმატებები ზაზაფაჩულიას და ქართულ მოფარიკავეებს. მე მინდა რომ ყველა დილა ესე დავიწყო, ილოცვებით და გამარჯვებით. ხვალამდე დილის 8 საათზე შევხვდებით კლავ ტევ პირველზე.